მოგესალმებით. ეთერშია სოციალისტური პლატფორმის დრო ტევი 4-ზე სოლიდარობის სტუდიიდან. დღეს მე და ჩვენი პლატფორმის წევრი ცოტნე მარღია შევეცდებით, რომ ის პროგრამები განვიხილოთ, რომელიც ჯერჯერობით დადეს უკვე საარჩევნო სუბიექტებმა, როგორც თავად CSGO ეძახის, ანუ იმ პარტიების, რომლებიც იყრიან კენჩს. უბრალოდ ჩვენ გავფილტრეთ იმ პარტიების, რომელსაც შანსი აქვთ, რომ გადალახონ ბარიერი. საუბარია ქართული ოცნების პროგრამა ჯერჯერობით არ გვაქვს, როგორც თვითონ დაანონსეს 1 ოქტომბერს უნდა დადონ. ერთადერთი რაც ქართულ ოცნებაზე ვიცით არის ღირსებით მშვიდობით კეთილდღეობით ევროპისკენ. ესეთი დაპირება თუ შეიძლება ეს ჩაითვალოს, მაგრამ ქართული ოცნების პროგრამასაც 1 ოქტომბერს, როდესაც დადებენ, შევეცდებით გავარჩიოთ, გავაკრიტიკოთ ზუსტად იგივენაირად. Ну, პირველ რიგში გეტყვით, რომ პატივი დაგვდეს მხოლოდ გახარიამ და ლელომ, რაღაც სახის პროგრამა რომ თლიანად შემოეთავაზებინათ. ერთმა დაარქვა მანიფესტი და მეორემ დაარქვა ილიას გზა. და დავიწყებთ პირველ რიგში ზუსტად ამით და შემდეგ უკვე ნაწილ-ნაწილ ამოკრეფილი სხვადასხვა ინტერვიუებიდან თუ სოციალური ქსელებიდან შევეცდებით სხვა დანარჩენი პარტიების პროგრამებს გაგაცნოთ. შევხედოთ რას გვეუბნებიან და რეჟისორს თხოვრო პირველი სლაიდი გვანახოს. ეს არის გახარიას პროგრამის დასაწყისი. საქართველოს სახელმწიფოს მშენებლობის მთავარი წყარო არის საქართველოს მოქალაქე. შესაბამისად, ჩვენი მიზანია ქვეყანაში ისეთი ეკონომიკური, სოციალური და პოლიტიკური და კულტურული გარემო შექმნა, რაც საშუალებას მისცემს თითოეულ მოქალაქეს ჩაერთოს სახელმწიფო მშენებლობის პროცესში, მოახდინოს საკუთარი პოტენციალის რეალიზაცია მისი და მისი ოჯახის ღირსეული მომავლისთვის. ამ მიზნის მიღწევისთვის ჩვენი პოლიტიკა მოიცავს სამ ძირითად მიმართულებას: პირველი განვითარება, მეორე დემოკრატია და მესამე უსაფრთხოება. ჩვენ უნდა ავაშენოთ ძლიერი სახელმწიფო დღეს, რომ ხვალეს სახელმწიფო ემსახუროს ჩვენს ქვეყანას, მოქალაქეებს, ჩვენს შვილებს და მისცეს მათ სამართლიან, დემოკრატიულ, ეკონომიკურად განვითარებულ გარემოში ცხოვრების შესაძლებლობა. Ну, რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ შეგვიძლია თავიდან თქვა, ეს არის სუბტად პოლიტიკური ენა, არაფერს კონკრეტულს არ გვეუბნება, განვითარება, დემოკრატია, უსაფრთხოება. მაგრამ როგორც უკვე გითხარით, მათ ასევე გააკეთეს ჩამონათვალი, რას აპირებენ რომ გააკეთონ და ვთქო ახლა უკვე გადავიდეთ მეორე სლაიდზე. ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც ეფუძნება თავისუფალი ბაზრის პრინციპებს და უზრუნველყოფს ქვეყანაში კონკურენტული გარემოს შექმნას, რომლის პირობებში სახელმწიფო ქმნის თანაბარ პირობებს თითოეული მოქალაქის შესაძლებლობის გამოყენებისთვის. სახელმწიფო ქმნის გარემოს, სადაც თითოეულ მოქალაქეს შეუძლია სურს ეკონომიკის მშენებლობაში საკუთარი წვლილი შეტანა, ამის შესაძლებლობა გააჩნია. სახელმწიფოს მშენებლობის ამ პროცესში იქნება სამუშაო ადგილები და პირობები თითოეული ოჯახის კეთილდღეობისთვის. ანუ ერთის მხრივ ჩვენ გვეუბნებია, რომ მათ უნდათ დემოკრატია, მაგრამ მეორეს მხრივ გვეუბნებია, რომ მათ უნდათ თავისუფალი ბაზრის პრინციპები და მინდა ცოტნე პირველ რიგში აი ეს კონკრეტული საკითხი გავარჩიოთ, ანუ როგორ ფიქრობ, შესაძლებელია თუ არა დემოკრატია, თუ არ ექნება ხმა იმ მასებს, მაგალითად შრომელ მასებს, ანუ თუ შესაძლებელია თუ არა დემოკრატია თავისუფალი ბაზრის პრინციპებში, როგორც თავად ეძახიან და ჩვენ ვიცით რომ გახარია იყო სანამ პრემიერ-მინისტრი გახდებოდა, მინისტრი გახდებოდა, იყო ბიზნეს ომბუდსმენი, ანუ მან კარგად იცის ბიზნესის ინტერესები, მაგრამ რამდენად იცის მან რა არის დემოკრატია ნამდვილად, აი ეს კითხვა მაქვს შენ. ხო, არა, კი ბატონო, პირუში მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. გახარია ხო, ანუ სწორად შენიშნა, რომ წარმოადგენს ბიზნეს ელიტების, ბიზნეს ჯგუფების ინტერესთა ინტერესებისა და უფლებების დამცველი იყო, ხო, სანამ რაღაცა ასე ვთქვათ დიდ პოლიტიკურ თამაშის მონაწილე გახდებოდა, ხო? და დემოკრატია, რომელსაც ესენი რა დემოკრატიასაც დემოკრატიაზეც გვევაპარაკება, რა ქვია, გახარია, ხო? ან თუნდაც განვითარებას. ხო, ეს ხო იგივე, ანუ რა პრინციპულად რა განსხვავება ქართული ოცნების დღევანდელ პოლიტიკას, რასაც ატარებს, ხო? ანუ ახაც იგივეა, ხო, თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა აზმაო, როგორც გინდა, რაც გინდა აკეთე. ანუ ხო, ერთადერთი რაც არის, მე აქ ჩამოთვლილია მივალთ იქამდე, რომ აქ არის რაღაცა სასამართლოს პრობლემა, ამიტომ ვერ არმუშაობს ეს თავისუფალი ბაზარი, არის რაღაცა კორუფცია, რომელსაც აღმოქვის გახარია, მაგრამ ნუ ეხლა ქართულ ჯიგრუპონში რაღაცები მოსულა, ხო, როგორც თვითონ ამბობ, მაგრამ ეხლა რახან ოპოზიციაში, ეხლა უკვე კორუფცია პრობლემა გახდა და ანუ რეალურად, ანუ იმის შენ რა კითხვას დასვიდა, რაც ჩვენ გვინდა ეხლა, რომ ადამიანებს აუხსნა, ჩვენს მაყურებელს აუხსნა, ის არის, რომ სინამდვილეში თუ შრომელი უმრავლესობის ინტერესების გამტარი არ იქნება
პოლიტიკა, ხო, ის იქვე იქნება რეალურ დემოკრატიაზე საუბარი, ნამდვილ დემოკრატიაზე საუბარი. ოთის ფული დაჩაგრავს დემოკრატიას. დაჩაგრავს შომილი ადამიანის უმრავლესობის ინტერესებს, ხო, დემოკრატია ხო უმრავლესობის მართლობა და უმრავლესობა საქართველოში და ყველგან სოფლიოში წარმოადგენს შომილი უმრავლესობა, რომელიც ღარიბია, შრომელია და ნუ საკუთარი შრომით საკუთარ თავს და ოჯახებს ინახავს, ხო? აქედან გამომდინარე, ანუ ეს მისი მათი ეს ხედვა, მათი ეს რაღაცა გამოსვლა, თითქოს რაღაცა სიახლის შეთავაზება, რაღაცა ახლის შეთავაზება ქართული ოსმალეთისგან განსხვავებული, სიამდვილეში ეს არაფერი არ არის, ერთი და იგივე წრეზე ტრიალებენ და რაც მთავარია, ანუ ეს არის მარტივად რომ ვთქვა, ანუ ეს ეგ არის შლებათ, რომ ანუ ლამაზი სიტყვებია, რომ რაღაც სახელმწიფოს მშენებლობაში მიიღოს თავისი წვლილი, შეიტანოს და რაღაცა შექმნათ ერთიანი სახელმწიფო ერთად და განმავითაროთ, ხო, ანუ ეს არის ყველას ექნება შესაძლებლობა. ლიტონი ხო, ათ ყველას გვექნება შესაძლებლობა, რომ ჩვენი შრომით რაღაცა შევქმნა და ლიტონი სიტყვებია, ხო, ანუ ხო გადავალთ იგივე ლელოს იმაზე, იგივე ეს სიტყვები წავკითხოთ ზუსტად, ანუ არაფერი განსხვავება არ იქნება. მაგიტომაც გაერთიანდრე. მაგიტომაც ხო, ჯერა ვისემოთ, და დიდი ალბათობით გაერთიანდრე გამოაცხადებენ რამდენიმე დღეში ალბათ აი ამ წინმორბედი პოლიტიკური ქორწინების შესახებ. აა, იგივე სლაიდს ვთხოვ რეჟისტორს, თუ შესაძლებლობა რომ დააბრუნოს და ეხლა გადავიდეთ საგარეო პოლიტიკაზე. საგარეო პოლიტიკას გვთავაზობს, რომელიც ყველა დონეზე საქართველოს მოქალაქეებს და სახელმწიფოს საუკეთესო ინტერესების გატარებას ემსახურება. მისი მიზანია საქართველოს ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანების თვითონ მოქალაქეების მეტი თავისუფლების, უსაფრთხოების, ეკონომიკური კეთილდღეობის, ცხოვრების ევროპული სტანდარტების უზრუნველყოფა. აქ რამდენიმე კითხვა მაქვს ამ შემთხვევაში. პირველ რიგში, რომელი ევროპული სტანდარტების ბულგარეთს გულისხმობს, საფრანგეთს, გერმანიას, შვედეთს? აი, ევროპული, ნუ, ასანჟის რუმინეთს, ასანჟი აი თავისუფალი მედიის წარმომადგენლო ციხეში ის და მე თავისუფლებას ხარ საუბარი და ამ შემთხვევაში გულისხმობენ აი ამს გავს თავისუფლებას, შესაძაც რაღაცა უდიდეს ჟურნალისტ, რომელიც რაღაცა თავისუფალ სიტყვას, ეს მე ანუ საუბრობ ისევ ლიბერალური ტერმინებით, რაღაცა თავისუფალ სიტყვას, სიტყვის თავისუფლებას, აზრის თავისუფლების პრინციპებიდან გამომდინარე, რაღაც რასაც ფიქრობდა ფაქტებს, ან თან რაც მნიშვნელოვანია, ფიქრობდა კი არა, ანუ ფაქტებს დებდა, ხო, რაღაც დანაშაულებზე და ეს კაცი ყავდა ციხეში, ხო, ანუ ეს არის როგორც აი ძალიან გავრცელდა ჩვენს ქართულ სოციალურ ქსელებში, აი ალიევისა და BBC-ის ჟურნალისტის ის რო არის დაკამათი, ასე რომ ვთქვა, თო გახსოვს, ოდესაც ზეუბნება, რომ თქვენ მე როგორმე საუბრებით ადამიანის უფლებაზე, ან სიტყვის თავისუფლებაზე, ოდესაც ასანჟი ციხეში ყავდა, ნუ მაშინ ციხეში ყავდა ჯერ კიდევ, ხო, ანუ აი ეს არის და თან ეს მეტი თავისუფლება მე თითქოს ის ზურაგიჩის გავს. ასე მაინტერესებს, ანუ თავიდან პირველი სამი პუნქტი იყო აი განვითარება და დემოკრატია. ნუ განვითარებას და დემოკრატიაზე ვისაუბრეთ, რომ აი ეკონომიკურ პოლიტიკას რომელსაც გვთავაზობს, ისედაც ამაში ვართ და არც განვითარებულება თვლის თვითონ ალბათ საქართველოს, რადგან ეს მანიფესტი დაწერეს, ჩვენ თავზე რო არ ვისაუბროთ, არც 30 წელი ევროპას ერთად როგორ არ განვითარდით, არც დემოკრატიულები ვართ, მხოლოდ მეტი განვითარება, მეტი თავისუფლება იმდო ჩაწერეს. თავისუფლება კი არის, იმიტომ რომ 30 წელი ევროპას ერთად რო მოვდივართ, ეხლა რო თავისუფლება აქ არ არის ან განვითარება აქ არ არის, ვერ იტყვი. მაშინ რა მოგც 50 წლიანმა თან პრემიერ-მინისტრიც იყო. ხო, თან პრემიერ-მინისტრი იყო რამდენ ხანს, ხო, რაღაცა არის თავისუფლება, არის განვითარება, რა თქმა უნდა, შედარება არ არის, მაგრამ მეტი გჭირდება, მაშინ ეს არის აქ მნიშვნელობა. და ანუ მესამე საყრდენსაც, რომელსაც თავად ამ ახსენებენ, რომ ეს არის სამი ძირითადი მიმართულება, უსაფრთხოებასაც ურტყავს უკვე, ანუ როდესაც პოლიტიკური პარტია აი ამ გეოპოლიტიკურ ვითარებაში ამბობს, რომ ის უნდა გახდეს ნატოს წევრი, ეს არის თუ არა ისევ გამოვიყენოთ გამოცდილება პრაქტიკული, რასაც ჩვენ თვალწინ ვხედავთ, ხო, ან თუნდაც ჩვენ რაც შეგვემთხვა 2008-ში, ეს უსაფრთხოება თუ პირიქით საფრთხის გარანტია შენი გადმოსახედი? ხო, მან მარტივად შეგვიძლია აი ჩვენი მეზობელი ქვეყნის მაგალითი მოვიყვანოთ, ხო, ანუ ხო ყველა ვხედავთ, ყველა თანხდებით იმაზე, რომ არსებობს რაღაცა ორი დაპირისპირების პოლუსი, ეხლა ასე დაალაგდა მსოფლიოში, ეს არის ნატო, დასავლეთი ამერიკის შეერთებული შტატები და არსებობს ჩინეთი, რუსეთი, ირანი და ნუ ეს ბრიქსის ეს რაღაცა ერთობა, ხო, რომელიც ერთმანეთს ეჯიბრებიან აი ამ მსოფლიო გავლენების გავრცელებაში და მსოფლიოს რაღაც ხელახალი გადანაწილების პროცესის მომსწრენი ვართ. აი ამ პირობებში ჩვენი მეზობელი თურქეთის რესპუბლიკა, ხო, რომელიც 48 წლიდან არის ნატოს წევრი, ხო, 1958 თუ არ მეშლება, მე მგონი 1958 წლიდან, დღეს ოფიციალურად საუბრობს იმაზე, რომ ის აპირებს განაცხადების შეტანას ბრიქსში წევრობაზე, ხო? ანუ ეხა ეს რატო მოიყვანეს მაგალითი, ხო?
თურქეთი არის ნატოს წევრი. ამერიკის ერთებული შტატების შემდეგ ნატოში სიძლიერით არის მეორე არმია. ანუ ნატო ხო უძლიერეს კოალიცია, სამხედრო კოალიცია დღეს ეს ფაქტია, ხო? აი ამ უძლიერეს სამხედრო კოალიციაში არის მეორე ქვეყანა თავისი სამხედრო პოტენციალით და შესაძლებლობით. და ეს ქვეყანა აი ამ ახალ გაერთიანებაში, BRICS-ში, სადაც როგორც უკვე აღვნიშნეთ, რუსეთი აქტიურადაც ეკონტაქტება. აქტიურადაც ეკონტაქტება, ეხლა მე როგორც მახსოვს, ოქტომბრის სამიტი რო იქნება, დასრებას აპირებენ, ნუ როგორც არაწევრი, მაგრამ დასრებას აპირებენ და აპირებენ განაცხადის შეტანას, ესე როგორც ალიევი, ხო, ალიევის აზერბაიჯანი. ხო და აი ამ ვითარებაში და ისეთ ქვეყანასთან შედარებით, რაც ჩვენ ახლა თურქეთი ხო აღწერეთ, როგორი ქვეყანაა რა სამხედრო პოტენციალის გააჩნია, ხო? საქართველოს საუბრობდეს იმაზე, რომ შენ შედიხარ ნატოში და ევროკავშირში, ეს სრულიად წარმოუდგენელია, უბრალოდ მარტივი მოცემულობა. თურქეთი როცა შევა ნატოში, ხო, ისა BRICS-ში, ხო? რუსეთი BRICS-ის ლიდერია. აზერბაიჯანმა გამოთქვა სურვილი და ოფიციალურად განაცხადა, რომ ხდება BRICS-ის წევრი. Ну, სომხეთი გასაგებია, ცდილობს რაღაცებს, მაგრამ რა გამოვა ვნახოთ. სომხეთი ჩადის მას შორის ფაშინიანი, ახლა ოქტომბერში დაესწრება BRICS-ის სამიტს, ხო? ხუთი მეზობელი ქვეყნიდან, ხო? ოთხი მეზობელი ქვეყნიდან. ერთი BRICS ლიდერია, ორი BRICS-ში განაცხადება საკეთების გაწევრიანებასთან დაკავშირებით, ну, მესამე ჯერაც არის დამოკიდებული რუსეთს, უნდა სომხებს და მოსწონთ ეს თუ არ მოსწონთ ეს ასეა. აი ამ მოცემულობაში შენ რომ აი ამ რას გავს ეს რა მაგალითი შეიძლება გავსი მოიყვანო რომ აი ყველა შენ სირგვლივ გოგინდა რომ სამხედრო ბაზა გახდე ხო შენ ანუ აი შენი მეზობლების წინააღმდეგ მიმართული ორგანიზაციის თან არა მარტო ერთის საუბრობთ რუსეთის როგორ საქამდე იყო ეხლა ისე სიტუაცია ხო აზერბაიჯანისაც და ну თურქეთისაც ხო ну თურქეთი ხო ორივეგან ერთად არის მაგრამ ეს ხო იმას მიანიშნებს რომ ეს პროცესები ისე მიდის რომ თურქეთი შეიძლება მინიმუმ სტაბილურობა აწყოს სტაბილურობა აწყოს კი ბატონო არა არ აწყობს აქ დაპირისპირება იმიტომ მიდი იმიტომ შედის იმ ორგანიზაციაში ხო BRICS-ში რომ ის არ იყოს თურქეთს არ უნდა რომ იყოს დაპირისპირების მომენტი და ადგილი ნატოსა და BRICS შორის ხო და ჩვენ რაღაცა გახარია და სხვა ეს პროამერიკული, პროევროპული განწყობების ორგანიზაციები და პოლიტიკოსები იმას რასაც თავს არიდებს თურქეთი ცდილობენ რომ საკუთარ თავზე აღებინონ საქართველოს. და ანუ ის იცი რა არის, რა მინდა რომ თქვა, რომ აი ისეთი არა, ანუ ცოტა ძალიან ბევრი ახალგაზრდებს აი როდესაც არის მეორე ფრონტზე საუბარი, აი ამას ეს ცოტა ისეთი არა, დაუჯერებელია, იმიტომ რომ შეიძლება უშუალო შეხება არა, მაგრამ ეხა ვიღაცა ომში ჩართვა უნდა ჩემი არა ის, ანუ არ ჯერათ რა ბევრს და აი მარტივი ესეც ხო მარტივი მაგალითი ანუ იმის რომ აი თელი შენი სამეზობლო ერთიანდება რაღაცა სხვა ორგანიზაციაში და შენ ამბობ რომ მე უნდა გავერთიანდე იმ ორგანიზაციაში რომელიც არის ტრუ დამოკიდებულებაში თითქმის ყველა ჩემს მეზობელთან. რომელიც ერთხელ გაომა უკრაინას აომებს. უკრაინას აომებს. ანუ შენ თვალწინ რა ხდება თარმით უმეტეს ამ პირდაპირ თვალსაჩინო მაგალითები გიდევს და მაინც თვალებს ხუჭავ და ამბობ რომ არა მე უნდა წევრი გავხდე. გავაგზავნოთ ისევ ახლა უკვე თავარზე გადავალთ ერთ-ერთზე. სოციალურ პოლიტიკას ვთავაზობენ, რომელიც მართულია იმათ დასახმარებლად, ვისაც სახელმწიფოს თანადგომა ყველაზე მეტად სჭირდება, ანუ ყველაზე მეტად სჭირდება, რას ნიშნავს ეს? ესეთი საკითხია, ყველაზე ნაკლებად მეტად სჭირდება, იმას ვერ ვხარებით, ხო? ვიდრე ეკონომიკური განვითარებით მოტანილი სიკეთე ყველასთვის არ იქნება ხელმისაწვდომი, კი ბატონო. და განათლების სისტემას, რომელიც უზრუნველყოფს თითოეული ადამიანის უნარების განვითარებას და ხელს უწყობს კონკურენტუნარიან მომავალ თაობის ჩამოყალიბებას. აი ეს განათლების სისტემა მაინტერესებს პირველში რას ნიშნავს? ანუ უფასოს ნიშნავს? არა. ანუ უბრალოდ ხელმისაწვდომობა. ეგეც არ უწერეთ, არ ვიცი, საერთოდ რა ნაზადება. გზას მიიყვანენ, რომელიც ავტობუსი, რომელიც ავტობუსი გაივლის ყველა უნივერსიტეტთან. არ ვიცი, რა ნაზადება მართლა ვეხდი. ეხა უფასო განათლებაზე რო იყო საუბარი, ხა წინასწარ ნებისმიერი პარტია დაწერდა მაგას პირდაპირ, ხო? ანუ არ ვიცი, ეს არის საერთოდ გაუგებარი წინადადება. მე ის ამ ის ამ სოციალურ პოლიტიკას ვაპირებს, ნუ დაწმებულობა ძალიან ცოტა არის, ვისაც და ჩათვლია რომ ყველაზე მეტად სჭირდება. მაგრამ რითიაピ ან თავარი საკითხი რა არის, ან ჩვენ რაზეც ხრიათ ვსაუბრობთ? არც ერთ აქედან წინასწარ დაგისპოილერებთ, როგორც სიტყვა წინასწარ გეტყვით. ჩვენ აქ ვერ შევხვდებით, თუმცა შევხვდებით ბევრ მუშათა და ღარიბთათვის შეიძლება პოპულიზმი იყოს, შეიძლება მართლა უნდოდეთ, არ ვიცით. კარგ დაპირებას, მაგრამ აღსრულების მექანიზმი არც ერთს არ აქვს მოყვანილი, რომ ეს არის გადასახადების სისტემის შესვლა და სწორი გადანაწილება. ანუ მთავარი საკითხი, როგორც ეს ყველაფერი და მოაგორო, კითხავს რომ უსვავ როგორ, პასუხი უნდა იყოს, რომ დაუბეგრავ მაგალითად მეტად ბანკებს ან კაზინოებს. ხო, მაგრამ ანუ ბიზნეს ომბუდსმენი როცა ხარ და მათი ინტერესების დაცვითა და მათი უფლებების დაცვით მოხვედი პოლიტიკაში, რთულია მე რეთქვა, რომ მეგობრობ. ო, მეგობრობ, რა პატრონები თუ არ არიან, მეგობრობ და ეხა რთულია. ძიგრულ პონტში. ხო. ხო და ანუ
კარგით, ესეც გადავედით უკვე მესამე სლაიდზე, ახლა გადავდივართ თქო არ გინდოდა. ისე ხო, აი რა, აი ყველაზე მეტად ვისაც ჭირდება აი სოციოპოლიტიკაზე რა გათვლა, მე მაინტერესებს აი რატო თulis თუ არა ეს პარტია თვითონ გახარია, აი ძალიან ბევრი ხ თბილისში ხო დავდივართ ყველა და რეგიონებში პრინციპში თითქმის ყველგან ეგრე არის. ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომელიც ცხოვრობს ქუჩაში, ანუ უსაკარო ადამიანები, ხო? აი ეს გამოიწვია თელმა ანუ აი ამ 30 წლის განმავლობაში არსებულმა ანტისახალხო და ანტისოციალურმა პოლიტიკამ გაუერთიანდება იმანაც. ანუ ერთ-ერთი არის, ერთ-ერთი იმ ადამიანის წვლილიც მნიშვნელოვანია აი ამ საქმეში, ხო? მაგრამ ნუ პიროვნებებზე რომ თავი დავალებოთ, ეხლა კონკრეტულად აი ბიზნესმენს და ვიღაცაზე რომ არ ვისაუბროთ, ვისაუბროთ სახელმწიფო პოლიტიკაზე, ვისაუბროთ იმ თავრობებზე, რომელმაც ეგ შექმნეს. კი ბატონო, ამაში არის ნუ შევარდნაძის თავრობიდან დაწყებული სააკაშვილის თავრობაზე ქართულოსებასაც ძალიან დიდი წვლილი აქვს აი ამ რეალობაში შეტანილ რაც დღეს არის, ხო? თავისი ანტისახალხო და ანტისოციალური პოლიტიკით, ხო? უბრალოდ მე ხარ აკითხო მაგ. აი საბინაო პოლიტიკაზე რომ არავინ არ საუბრობს. ჯერ ეს ერთი ამაც აი რა ვიცი მე იმიტომ ამახვილე ყურადღებას რომ აი ყველაზე მეტად ჭირდებათ ვისაც ჭირდებათ იმაზე იქნებაო გამახვილებულიო და გაკეთებული აქცენტი ხო ხო წერენ ამას პირდაპირ და არ ამგონი რამე პროგრამა ალბათ რაღაცა თანხა იქნება გაზრიან ალბათ სოციალურ დახმარებას ეგ იქნება მაგრამ არა მაგრამ ჭირდება ხო ქუჩაში ვინ ცხოვრობს ხო აი ვისაც ამისაც სახლი არა უსაკაროა რა ვიცი ზამთარი მოდის აცივდება მაგრამ მეტი თავისუფლება აქვს სახლი კარიერა გაქვს თავი ხო და ეგ მეტი თავისუფლება ყველა გავიგეთ რომ მეტი თავისუფლება გვაქვს მაგრამ სახლიც რომ გჭირდება, ყובה გჭირდება რაღაცა, ანუ აი ეს ხალხი, აი ქუჩაში ვინ ცხოვრობს, ზამთარი ვისაც ელოდება ეხლა, ხო? ქუჩაში რომ უნდა გაატაროს თელი თავისი რაღაცა ეს როგორც მინიმუმ, ნუ პრინციპში როგორც მინიმუმ რა, ხო? და რაღაცა არავინ არაფერს არ თავაზობს და არ ჭირდება ამ ხალხს. ანუ არ არის ეს ის ხალხი, რომელიც აი ამ კატეგორიაში გადის, რომ სახელმწიფო დაიხ თანადგომა ყველაზე მეტად ვისაც ჭირდება, ამ სახელმწიფო გვერდში დაუდგება იმ ადამიანებს ყველაზე მეტად ვისაც ჭირდებაო და არ არის ეს ხალხი ის ხალხი ვისაც რო გავყვეთ ეგიდია რომ კონდეს პირდაპირ დაწერდნენ. ხო და არა რა თქმა უნდა დაწერდნენ. ხო და უბრალოდ რა თქმა ანუ ამას არ ფიქრობენ. იმიტომ რომ შეიძლება ფიქრობენ რომ ეს ხალხი არჩევნებზე არ მიდის. რას ფიქრობ? აი შეიძლება ეს მეოთხე პუნქტი თურაც არის რომელიც არის რას მოიცავს აი შენი განმოსახედა რა შეიძლება იყოს. აი ვიცი მე მგონია რომ ეს არის რაღაც ხუნდა დაიწერათ. რაღაც უნდა დაიწერათ, ხო? და არის მართლა გავგება რა ხა მე რომ ესა ვარ ამორჩეველი ვარ ხო ჩემზე ხო რაღაცა ის ხო უნდა მოახდინო რაღაცით ხო უნდა მომი რაღაცა უნდა მომეწონოს რაღაცა ჭუაში უნდა დამიჯოს აი ეს ამას ვეთანხმები არაფერი კონკრეტული არ წერია ანუ რაღაცა კონკრეტული წერეს რომ აი უყურე აი ყოველ შეიძლება პოპულიზმია მესმის რომ ყოველ წლად 5000 სტუდენტს დაუფინანსებს სწავლას სრულიად სახელმწიფო დაუშვათ ხო აი ეს რო ეწეროს ნუ ისეთი რაღაცა არის პოპულისტურია თუ არა რაღაც არის მესმის რასაც ამბობ და აქ არაფერი არ წერია საერთოდ ანუ ზოგადი ფრაზების გარდა რაც თავში იყო ეს ლიტონი ფრაზები რაზეც ვისაუბრეთ და რასაც სხვაგან შეხვდებით ხო იმის გაგზელება რა არ ვიცი სხვა ამაზე უკეთესი პროგრამა შეხვდება ჩვენ არ მინდა წინასწარქვა ესეც საინტერესო ხალხისგან და საინტერესო ადამიანისგან მათ შორის ეს რო ვთქვათ რომ უკვე მესამე სლაიდი გვაჩვენოს და მესამე სლაიდი არის ლელოსთვის უბრალოდ ძლიერი საქართველო ეხლა ასე ქვიათ გაერთიანების და რომელიც ფოთაშორის გახარიაც გაუერთიანდება და ძალიან საინტერესო ეთანხმება თუ არა გახარია ამ კონკრეტულ აიმე განცხადებებს მესამე სლაიდზე როდესაც ჩვენი რეჟისორი გვაჩვენებს ეს არის წმინდათ ნაცისტური ანტირუსული განწყობების გაღვივება პირველ რიგში სანქციების რუსეთის რუსეთზე სანქციების სრულად შეერთება არა მესამე სლაიდი თუ შეიძლება სრულად შეერთება საქართველოსი აი ეს ხედავთ სანქციებზე ფაქტიურად საქართველოს ქართველებისთვის შეეძლოთ ესეც დაეწერათ პირდაპირ შემდეგ არის რუსების შემოდინება, ანუ თავარი მიზეზი არის პრობლემის რუსების შემოდინება. აქამდე პრობლემები არ იყო და 2022 წელს დაიწყო საქართველოსში სოციალური პრობლემები და სამუშაო ადგილებს ართმევენ ქართველებს რუსებს. რუსები. ეს ჰიტლერს რაც ჰქონდა, ხო, ებრაელები რო უფრინდა პრობლემას გერმანია, ხა სხვა პრობლემა რო არ ჰქონდა. მე არ ვიცი, მე არც მაღაროელებთან არ გამიგია, არც მეტალურგებთან არ გამიგია, არც რა ვიცი, ორნაბიჩში არ გამიგია, რომ რუსები მოდიან და სამუშაო ადგილებს გვართმევენ და რომელ სამუშაო ადგილებს ართმევენ, შეიძლება თავად რუსული ბანკები ეცილებია ხალხის. აი ეგ შეიძლება ხალხის ყოფაში და თავის თავზე ეს მენეჯერული კასის პრობლემაა, და მენეჯერული კასკი ბატონო, რა თქმა უნდა. სწორი შედიშვა. რუსული ნომრის ქონე მანქანების რეალიზებასთან შემოსვლას აკრძალავენ, ტენდერებში მონაწილეობას აუკრძალავენ რუსებს. რუსულ ბიზნესებს დაუწესებენ
ზებეგარებს. მე მიკითხვა მაგრამ ილე სანამ გააგრძელებ ბუდიში. აი თბილისის ბანკი რომ ემსახურება რუსულ კომპანიებს, რუსი ეროვნული წარმოშობის ან რუსული ეროვნების ადამიანებს, ხალხებს როიდებს რუსეთიდან ხო? აი უწერიათ რომ თბილისის ბანკი შეწყვეტს ამას ოსადმე? არ უწერიათ, მაგრამ თბილისის ბანკი უკვე რაშუაში ამ კაცმა დატოვა ის დირექტორთა საბჭო და ეხლა არის პოლიტიკოსი. საერთოდ კავშირში აღარ არის. საერთოდ კავშირში აღარ არის ლაბუკაძეზე თბილისის ბანკი. თელი ქვეყანა, ჯერა მაგის რა თქმა უნდა, კი ბატონო, უბრალოდ შენიშვა უცებრო შენიშვა ძახი გავაკეთოთ. თელი ქვეყანა უცხადებს ბოიკოტს რუსულს, რუსეთს, რუსებს, ყველაფერს. თბილისის ბანკი აგრძელებს მარტო რუსებთან ურთიერთობას. ხო ასე გამოვიდა. ეგრე გამოდის. ძალიან კარგი. მაგრამ ამუკას მოუკა ხაზარაძის პარი არ არის. არა, კავშირი არ აქვს და მოუკა ხაზარაძის თბილისის ბანკთან. ეგ რატო? შემდეგ ასევე პირდაპირ ფრენ ხო, პირდაპირ ფრენებს რა თქმა უნდა ეგრევე გააუქმებენ, ასევე აღუდგენენ რუსეთს სავიზო რეჟიმს და იმ მოქალაქეებს საქართველოში და ეთნიკურ ქართველებს, ვინც აქ უნდა ჩამოსულიყვნენ, მოუწევთ ვიზების აღება, ისევ ალბათ შვეიცარიის საელჩოში, იმიტომ ეხლა დიპლომატიურ ურთიერთობებს ნამდვილად არ აღუდგენენ. მოკლედ ეს არის ილიას გზა, როგორც დაარქვეს. ილიას. ასე დაარქვეს, პირდაპირ ეს არის ილიას გზა, ილია ამას იზავდაო თავის თავიათიაზე, ილია ჭავჭავაძე. ჭავჭავაძეა საუბარი. ჭავჭავაძის აზრით, რომ თული გასაგებია. აი, თუმცა ილია ჭავჭავაძე რომ რუსეთის დუმაში იყო არჩეული, შეიძლება ბევრმა არ იცოდეს. აა, ეგ ეხლა რუსეთის პარლამენტში როგორც შეგვიძლია თქვა. და შემდეგ უკვე ეს იყო, ეს არის ძირითადი პოსტულატები და შემდეგ ცოტა უფრო ისე გრძელდება. ახაც თავარი რაც არის, არის კონკურენცია, არის შვიდობაზე საუბარი, ისევ ლიტონის სიტყვები, შემდეგ მეოთხე სლაიდში შეგვიძლია თანამედროვე დემოკრატიული ძლიერი საქართველოს შენებლობა. ხო, თანამედროვე დემოკრატიული ძლიერი საქართველოს შენებლობა პატივს ცემდე საკუთარ ისტორიას, კულტურას, იდენტობას, სახელმწიფოს ვალია რომ განათლება მისცეს და ასე შემდეგ. ცირემ თავრობის მოდელი, რა თქმა უნდა. საბიუჯეტო და ფისკალური პასუხი, ანუ არ გვინდა სახელმწიფოს შარევა ეკონომიკაში. ეს სახელმწიფო ძლიერი საქართველო. კი, თუმცა თბილისის ბანკთან ძალიან მაგარი დევიზია, მე მგონი თუმცა აღარა აქვს არანაირი კავშირი თბილისის ბანკთან, მაგრამ მაინც აქვს, არა. მაინც ყოფილი ბიზნესია და უნდა რომ კარგად იყოს. თბილისის წარმატების მოდელი ეგ არის და როგორც ანუ ამათი მიდგომა ხო ისე ხუმრობის გარეშე რო თქვათ, აი რატო არის იმის გარდა რომ ბიზნესმენი პოლიტიკაში როცა არის საკუთარი ფინანსური ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს და მის ანუ ყველა ხო ვიცით რომ ხაზარაძე პოლიტიკაში იმიტომ მოვიდა რომ საკუთარი ეკონომიკური ფინანსური ინტერესები დაიცვას, ხო? მეორე რაც აქვს ის ეკონომიკური ურთიერთობები გააძლიეროს, ხელი შეუწყოს შექმნას ეს საკანონმდებლო ბაზა და ანუ საკუთარი ინტერესები და არ დაეჭირო. და თავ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 
რომ აი თვითონ რო რაღაცა იმას რა ვიცი აი გირჩელებს უყარდეს თონე ხო აი თონის მართვის პრინციპი როგორიც არის დაუშვათ როგორ შეიძლება თონე მართვა რა ვიცი ხო ანუ ეგ გონიათ რომ უნივერსალური ანუ მამუკა ხაზარაძე TBC როგორ შექმნა დაუშვათ გონია რომ TBC-ის როგორც მართავდა ისე თუ მართავს სახელმწიფოს ეგ იქნება წარმატებული მოდელი ანუ არაპროფესიონალები არის. ჩვენ ახალგაზრდებს ხო დააჯერეს თავის დროზე, რომ აი სინგაპურიზაცია არის იდეალური გზა. რომ აი მართლაც როგორც ერთი დიდი კორპორაცია, რომელიც კლანმა უნდა გმართოს, როგორც ერთი დიდი კორპორაცია და ეს არის იდეალური მოდელი, ხო? რა თქმა უნდა, ფაქტიურად გვითხრეს, აი ნიშა პირდაპირ ამბობენ ამას. ხო. რა თქმა უნდა, ადამიანის თავისუფლების საფუძველი და მისი განხორციელების წინაპირობაა კერძო საკუთრება. თუ არ იცოდით, იცოდეთ, რომ კერძო საკუთრება არის თავისუფლების საფუძველი. მაგრამ TBC ბანკთან არანაირი არ არის. ვისაც კერძო საკუთრება არ გვაქვს, არც ღირსება გვაქვს, არც თავისუფლება, არც ადამიანები არ ავართ. ვენ არ ვითვლებით ადამიანებს. ის დასაცავს, რომ აგარ მარტოთ კერძო საკუთრებაში სახლი, კარი, მანქანა არ ითვლება კერძო ეკონომიკური ტერმინია კერძო საკუთრება, ნიშნავს, რომ უნდა კონდეს რაღაცა ბიზნესი, ჩვენ სენაზრო ვთქვა, ხო, რაღაც წარმოება, რა ვიცი, რაღაც და საქართველოს მოსახლეობის 80% ალბათ არ ფლობს ამას, ხო? აქედან გამომდინარე, თუ კერძო საკუთრება ეს არის ადამიანის თავისუფლების, რაღაცა ღირსების გამსაზღვრელი რაღაცა პოსტულატი თუ მოცემულობა, საქართველოს აი ამათი აზრით, საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა ყველა უღირსი და არა ადამიანი. ჩვენ მათ შორის, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ. ხო, საბედნიეროდ. გათავიდეთ მეხუთე სლაიდზე, თუ შეიძლება გავაგრძელოთ ისევ ლელოს და უფრო ძლიერი საქართველოს
თანაბარი შესაძლებლობები, ეს არის ძალიან საინტერესო. ძლიერ საქართველოს მიაჩნია ადამიანის სწრაფა ბედნიერებისა და კეთილდღეობისკენ, ეს ამერიკის კონსტიტუციაში როწერია სწრაფა ბედნიერებისკენ. თანაბარ პირობებში უნდა ხდებოდეს, ანუ თანაბარ პირობებში უნდა იყოს ყველა ადამიანს აქვს უფლება იცხოვროს თავისუფალი კონკურენციის გარემოში. ეს არის თავარი საკითხი, თავისუფალი კონკურენციის გარემოში ცხოვრების უფლება გვაქვს ადამიანებს, სადაც ყველა თანაბარი შესაძლებლობა გააჩნია და ცოდნა და უნარები არის ადამიანის წინსვლის მთავარი პირობა. ცოდნით და უნარებით ადამიანებს და მეორე არის ერთიანი, ეს არის ყველაზე საინტერესო. თანო ერთით ვაღიზიანებთ ყველანაირად რუსებს, ყველანაირ სანქციებს ვადებთ, უერთდებით სანქციებს, ყველაფერს უფუჭებთ, რაც შეგვიძლია პირდაპირ თვალწინ ვატაკოთ რუსებს და რუსეთს და ერთიანად ძლიერი საქართველო. ჩვენ გვჯერა რომ საქართველოს გაფრთიანების გზარის სრულიად მშვიდობიანი პროცესი, რომლის შედეგადაც ჩვენ თავიდან უნდა ვისწავლოთ ჩვენ აფხაზ და ოს თანამემამულეებთან ერთად ცხოვრება, ჩვენ პატივისცემთ ჩვენი ხალხის უდიდეს ისტორიას, კულტურას, ტრადიციებს და ერთად ავაშენებთ ძლიერ ევროპულ სახელმწიფოს. მინდა რომ აი ამაზე გააკეთო კომენტარი ამ ბოლო პოსტულზე. ხო, ანუ პირველი ერთი თავიდან რაც იყო რაღაცა ეს უნარები და შესაძლებლობები, სწრაფა ბედნიერებისკენ. სწრაფა ბედნიერებისკენ, ხო, ანუ ეს არის აი მარტივად ეს შეიძლება გვისაუბრე ამაზე, ახაც გვისაუბრე, სხვაგანაც გვისაუბრეა, რომ აი მითი რო შექმნეს, რომ ყველას გაგვიგია, მაყურებელსაც გაგვიგია დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი არის ზარმაცი. გვაქვს მოსე ეს რომ ქართველი იმიტომ ცხოვრობს ცუდად, ეს რიგითი ქართველი და კოლექტურად ქართველი მერე. ხო, იმიტომ ცხოვრობს ცუდად, რომ ის არის ზარმა, ეზარება შრომა, ეზარება განათლების მიღება, ეზარება ხელის განძრევა. აქედან გამომდინარე, ან და შესაბამისად, რა ხან ხელის განძრევა ეზარება, შრომა ეზარება და განათლების მიღება ეზარება, უნარები აქვს დაბალი, ასე რომ ვთქვათ რა, ანუ ვერ განივითარა ეს უნარები, რომელიც მას რაღაცა მაღალ შემოსავლიან სამსახურში დაასაქმებდა. მიცემდა იმ რაღაცა კეთილდღეობებს იგივე რაც ევროპაშია, სადაც საიტკენაც ამათ მივყავართ იდეაში, უბრალოდ რაღაცა არ ვიცი აიდან გვერდიდან უკნიდან საიდან მივყავართ ვერ გავიკეთ, ხო? ხო და აი ეს არის იგივე რომ აი ამას გეტყვიან მერე რომ აი შენ როცა ვშოთ აი ლელო რომ შესაძლოა რა ვერ მოვა, მაგრამ აი დაუშვათ რომ მოვიდეს უმრავლესობით ძლიერი საქართველო, ძლიერი საქართველო უკაცრავად და ანადოლიძესთან ძლიერი საქართველო შესაძლოა მოვა, თუ მოვა ხელისუფლებაში, როდესაც ჩვენ ისევ აი ამ ჭაობში ვისხოვებთ, იმიტომ რომ იგივეა, ხო, რაფერი განსხვავებული აქ არ არის, აქ არ არის საუბარი ხელშესახებ ცნობებზე, იგივე რაც ახსენე რომ საგადასახადო სისტემის ცვლილებაზე და პროგრესულ საგადასახადო სისტემაში გადასვლაზე, გადანაწილებაზე, გადანაწილებაზე საერთოდ არ არის საუბარი, კი, რა თქმა უნდა, და გეტყვიან რომ ანუ შენ რო მე შენ გააძლევ საშუალებას რომ ეს უნარჩვევები განევითარო, სკოლა არსებობს, ეგრეთ დღესაც არსებობს სკოლა, დღესაც არსებობს უნივერსიტეტები, ხო, ანუ მეტი რა საშუალება უნდა უფასო განათლებაზე არ საუბრო, უფასო მაძლევა საშუალებას, ხო, 30000 სტუდენტს ჰქონდა სწავლის უფლება შეჩერებული იმის გამო რომ გადასახადს ვერ იხდიდა, ხო, და პროგრამაში როდესაც საუბრობ უნარჩვევების განვითარებაზე, აი იგივე ლიბერალური კუთხიდან რომ შევხედოთ, ხო, ამაზე როდესაც საუბრობ, აი ხმას არ იღებ უფასო განათლებას, ხო, აბა რა ეს სიცრაცული, ანუ რა იცვლება აქ, სკოლას არ აუქმებ გავიგე გირჩივით და უნივერსიტეტებს, მაგრამ ანუ საბოლოო ჯამში, როდესაც ისევ დაბალანაზღაურებადი საქმიანობით იქნები დაკავებული ან ქვეყნიდან მოგიწევს წასვლა ემიგრაციაში, სხვაგან სხვა ქვეყანაში, მისთვის რომ საკუთარი თავის და საკუთარი ოჯახები არჩინო, გეტყვიან რომ შენ ვერ განევითარე ჩემოძმო ის უნარჩვევები, ის შესაძლებლობები ვერ გამოავლინე, რაც შენ რაღაცა მაღალ ანაზღაურებად სამსახურს გაშოვნინებდა და ეს შენი სიზარმაცის ბრალია, იმიტომ რომ შენ რო გეშრომა თავის დროზე და გესწავლა ისე როგორც მამუკა ხაზარაძე მისწავლა, რაღაცა ბადი ჯაფარიძე მისწავლა და რომ საინტერესოა სხვადასხვა ეხლა რაცის ანუ ხო უწერიათ რომ როგორ არის ადამიანის უფლება თავისუფალი კონკურენციის გარემოში, სადაც ყველას თანაბარი შესაძლებლობა გააჩნია და ცოდნა და უნარები არის ადამიანის წინსვლის მთავარი პირობა. ანუ თუ იმ პერიოდს გავიხსენებთ, როდესაც თავად მოახერხა ესეთი წინსვლა, გარღვევა, ესეთი კოსმიურად რო გაიჭრა და ნახევარი საქართველო რო გამოასახლა, ხო? ანუ იმპერიის პერიოდი გაუწოდა, მე კითხვა მებადება, სად იშოვა ამ ადამიანმა ის ცოდნა და უნარები საბჭოთა კავშირის დროს, როცა არასწავლიდნენ ბიზნესმენობას? ამონგაზია საუბარი. ხო, საბჭოთა კავშირის პერიოდში როგორ მოახერხა იმ ცოდნის და უნარების შეძენა, რომელიც მას გამოადგა თანამედროვე საქართველოს? სხვათაშორის დაგვოვიც და არ გავხსენებია, თორე უნდა გვეჩვენებინა ის ცნობილი ფოტო მამუკა ახალგაზრდა ხალხში რო არის გამოქვეყნებული მამუკა ხაზარაძე, როგორც მომავალი საჩვენებელი კომკავშირი, ხო? ანუ ეს არის, ორე
კონკავშირში, ანუ პრინციპში ახლა სიმართლე ვთქვა, აი საბჭოთა კავშირი, აი იმ პერიოდში როცა მამუკა კონკავშირში იყო, იქ შეიძლება ისწავლებოდა უკვე რაღაცა აი უნარჩვევების გამოვლინება, საბაზრო ეკონომიკისთვის დამახასიათებელი ეს უნარჩვევების გამოვლინება, რაც რა არის, რა უნარჩვევა ხდება, მიტაცება, ხო, ვიღაცის ჩაგვრა, ვიღაცის მიტაცება, манипуляция, აფერისტობა, თაღლითობა, ლიქნელობა, ანუ ეს, არ ვიცი, ისე დღეში იყო მას საბჭოთა კავშირი და თლიანად კომუნისტური პარტია, რომ იქ ალბათ ისწავლა ეს ყველაფერი, მე რაც ისე შვენივრად გამოიყენა, ხო, ამის სხვადასხვა მე გავიხსენებ და სხვა დროსაც მოგვიწევს, მე დარწმუნებული ვარ ლელოზე საუბარი და მამუკაზეც და ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, პირველი მილიონი როგორ იშოვა მამუკა ხაზარაძეც და სხვა დროისთვის შემოვინახოთ ექსკლუზივი დავაანონსოთ, რომ აღეს დავასრულოთ ვისაუბროთ როგორ იშოვა მამუკა და ეს პრინციპში რა მინდა იცი ილია უცები თქვი, რომ მარტო მამუკა ხაზარაძეც არა, ჩვენ ეს მამუკა ხაზარაძე მე იმდენად თავხედია და იმდენად ანუ რა ვიცი არ ვიცი რა სიტყვა ვიხმა, რომ არ მინდა რაღაცა ჩარჩოებს გავხსნა, რომ არ შერცხვა და ეს დაწერა, რაც დაწერა, მან მას მოყვა უფრო სწორად. სხვებს ვიღაცებს შერცხვა, ანუ იგივე ისტორია ყველას. ხვდები, ანუ სხვა ისტორია რეალურად რაღაცას ყובה სხვას, მაგრამ სხვებს ყოფნით იმის რაღაც არ ვიცი რა, რა ქვია ამას, რომ ესეთი რაღაცა არ დაწერონ, ამას ეგ ისიც არა აქვს, რომ არა, რაღაცა ისა, როგორ ისოთ, ანუ საინტერესო იქნება მოყვებით აუცილებლად. ა ხოვრეჟოს რო შემდეგ სლაიდზე გადავიდეთ, ეს იქნება გიორგი ვაშაძე და სხვა შეს აი ერთი კითხვა მქონდა ესეთი, რომ აი ესენი ხო გაერთიანდნენ, მაგრამ მაინც ათითაოთ თითქოს კამპანიებს ატარებენ, ხო, არა, ეგეც თავეჭდება მრჩება. კი, სარეკლამო ონლაინ ცალკე ისინი აქვს, ცალკე გვერდები აქვს, ცალკე რეკლამები აქვს. Ну, ეგ ალბათ იმიტომ არ რომ ანუ როგორც საპარლამენტო პარტიას თუ საარჩევნო პარტიას ხო რაღაც სარეკლამო დრო ეკუთვნით და ცდილობენ რომ აი თვითონ მაქსიმალურად ეტყობა. და ბოლო სერიაში ერთიანდებიან ისინი. ბოლო სერიაში როგორც მამუკა ეს არის ძალიან საინტერესო, ანუ არაფერი განსაკუთრებული, სხვათაშორის ახლა ეჭე ვაშაძის ახასიათებს რაღაც უაზრობები და უბრალოდ მარტო თქვენი სიტყვები ხლაპარაკი და საუბრობს რომ აი ჩვენ 14 მილიარდს მივიღებთ, ანუ ისე ხატავენ თითქოს რომ ისე ხატავენ რომ აი 14 მილიარდს გვეხვეწება ევროპა რომ გამოგვართვითო გამოგვართო და ქართული ოცნება არ აღჭირდებაო ჩვენსაც რა უყოთო არ ვიცით. ოთახი არის დევს ისე 14 მილიარდი და ღია. ხო და ქართული ოცნების ის რაღაცა არ ვიცი, წარმოადგენელი იმ კარტან დგას და ეკაჩებიან და ვერ შეიყვანენ შიგნით და ესენი შორს არიან ახალთავრობა და ესენი შევარდებიან ეგრევე წამოიღებენ ჩანთით. ჩვენ რა ავიღებთ ამ 14 მილიარდს? ვეცო, გამზადებული არისო და ახლა გადავდივართ უკვე ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ნაწილზე და ვთხოვ ასევე რეჟისორს უკვე შემდეგ სლაიდზე გადავით და ეს არის შეგვიძლია თავისუფლად ამ შემთხვევაში ვთქვათ, რომ ლეიბორისტულ პარტიას აქვს დაახლოებით თუ გადასახადების საკითხს თუ არ ჩავთვლით, ისეთი პროგრამა აქვს, ხო? ხშირად გვეკითხებიან, საიდან ფული? საქართველოს რესურსები საკმარისია იმისთვის, რომ ყველა ქართულმა უზრუნველად იცხოვროს. იმიწას და მასში არსებულ წიაღისეულს, რომელიც ჩვენმა წინაბრებმა სისხლის და სისხლის ფასად შეგვინარჩუნეს, დღეს ივანიშვილი დაპატრონებია. ის ამ ყველაფერს იყენებს პირადი მომხვეჭელობის და რუსეთის ეროვნული ინტერესების სასარგებლოდ. თქმა უნდა, პუტინის მოქალაქეები უნდა იყვნენ სახელმწიფო ქონების მეწილეები, როგორც ეს განვითარებულ ევროპის ქვეყნებშია. ჩვენ უნდა შევცვალოთ სისტემა და არა ცალკეული ელემენტები. არ მოტყუდე, გააკეთე სწორი არჩევანი. აი, მინდა რომ აი ეს უკვე ნამდვილად რაღაცას გავს, ხო? შეგვიძლია ვთქვა. შალვა პოპულიზმი არ ეშლებოდა და სხვა შორის კარგი ეს რაღაცებზე რომ ლაპარაკს იწყებენ და არა მარტო ამაც, სხვათა შორის შემდეგში კიდე შევხვდებით ისეთი ხალხისგან, რომელიც ორგანულად ეწინააღმდეგება იმას, რასაც ამბობს, თავად თავისივე იდეოლოგიით, მაგრამ აი პოპულიზმი წინასაარჩევნო აი ამ მომენტს მაინც იყენებენ და. კი, ხო, ხო. ანუ ეხლა ლეიბორისტული პარტია ეხლა ჩვენ გვაქვს კიდევ ჩამონათვალი ლეიბორისტული პარტიის შემდეგ სლაიდზე შეგვიძლია გადავიდეთ. სლაიდზე, მაგრამ სანამ სლაიდებზე წავიკითხავთ, რა საუბრობენ. აი მე ვიზებ საუბრობდი, რომ ძალიან საინტერესო ხალხს, ძალიან საინტერესო კახარიასგან და ლელოსგან განსხვავებით, ხო, ეს რაღაცა ძლიერი საქართველო კიდევ ერთხელ ბოდიშიანას ტოლიძეს, აი ამათგან განსხვავებით საერთოდ არაფერი არ ეწერა იმ პროგრამებში, აი არაფერი რო არ ეწერა, საერთოდ მხოლოდ სიტყვები იყო, რომლის გაგებაც ისეთია, რთულია ამ შემთხვევაში. ხო და ამათგან განსხვავებით ლეიბორისტულ პარტიას ეთყობა, რომ 30 წლიანი პოლიტიკური მოღვაწეობის გამოცდილება აქვს და შალვას ხელი ეთყობა ნათელაშვილის აი ამ იმას, რაც
კარგია, მხოლოდ მივესალმები მე. აი ეს არის საკითხი. მომწოლებულისული პარტიის წინასაარჩევნო პროგრამა. ხმას ვერ მიცემ ნამდვილად. ეს ვერ დავპირდები ლეიბორისტულ პარტიას, მაგრამ ეს წინასაარჩევნო კარგია, ეგრე გააგზავნეთ. მომწონს, კი, ეგრე გააგზავნეთ, მაგრამ ეს ივანიშვილის დაესაკუთრა პუტინის ინტერესებისთვის, აი ეს ესეთი არა, არ გეკადრებათ უბრალოდ. შავას არ ეკადრება ნამდვილად. ასე სლოგანი აქვს სხვათა შორის, რა თუ არა ევროპული სოციალიზმი, ვინ თუ არა ლეიბორისტული პარტია. ასეთი სლოგანი აქვს და ეს კაია მომწონს. ხოდა არ უკითხვა მქონდა ესეთი ამ შემთხვევაში რომ აი ჩვენ განვიხილოთ ამ შემთხვევაში ერთიანი საქართველოსა ძლიერი საქართველოს პოდიში ძლიერი საქართველოსა და გახარიას და თითქოს ეს ადამიანები არესაუბრებიან ამომრჩევებს ანუ უბრალო ხალხს არესაუბრებიან კერძო საკუთრებაზე აფუძნებს საკუთარ ყველაფერს ნუ რა თქმა უნდა ბიზნესმენისგან ეს არ არის გასაკვირი მით უმეტეს ბანკირისგან მაგრამ ხო ყავს 1-2 ცოტათი მემარცხენე ვიღაცა პარტიაში მე მგონი ყავს და ურჩიონ რაღაცა რომ არ გიდო კერძო და რომ ისეთ სტაბილიზებო რომ საერთოდ არ მეუღიათ აი ამ პროგრამის წერაში არა ხელფასებზე აქვთ ლაპარაკი ბოლოში არის მოტოვებული ღირსეული ხელფასი ღირსეული ხელფა ესეც ის არა სისტემზე ღირსეული ხელფასი რაღაცა კონკრეტიკა აი ზოგადად ამათ რაჭერთ ეხლა არც პარტიას ვახსენებ არც ლელოს დებატები ქონდა რამდენიმე პარტიის წარმომადგენლებთან და უბრალოდ ყველა დებატი წააგეს, იმიტომ რომ აი მართლა ანუ ეს საუბარი ზოგადად ანუ არაფერი კონკრეტული შეგინით რა არის, არაფერი დათვლილი რა არ გაკავშო. აი ღირსეული ხელფასი, ანუ ავიცი რა არის, რას გულისხმობ ამ ღირსეულ ხელფასში, ხო? იქნებ შენი წარმომადგენელი ღირსეული ხელფასი არის 300 ლარი თვეში დავუშვათ, ხო? ხო უნდა დამიკონკრეტოთ ღირსეული ხელფასი უნდა იყოს რაღაც აი რაღაცა საარსებო მინიმუმზე 5ჯერ მეტი ან 10ჯერ მეტი ან რაღაცა ხო აი რაღაცა კონკრეტიკა ხო უნდა მომცე და არ ვიცი ანუ ესე ზოგადად პარტია არაფერ კონკრეტულს არ იძლეოდეს, ციფრებს არ იძლეოდეს, რასაც აი ჩვეულებრივად რო ის აი PR კამპანიის კუთხით შევხედოთ. ა ხო ვიცით იდეაში ხა ჩვენ აზრს ვაუბრობთ, რომ ეს არის უბრალოდ აი რაც არ უნდა დაიწერათ, მაგ ციფრებს დაწერდნენ თუ არ დაწერდნენ, მაინც მხოლოდ PR კამპანიისთვის არის ეს განკუთვნილი, არაფერ სამის კავშირის გამკეთებლები ესენ რო არ არიან, ვიცით ხო, კერძო საკუთრებას არ ვიხედი. და თიბის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამის გარდა დაუშვათ აქ რო ჩაიწერათ აი 1000 ლარიან პენსიაზე ხო საუბრობენ. ლეიმის ძლიერის ლელოს ერთ თავარი დაპირება ხო? ხო ვიცით რომ მაგას ვერ იზამენ, გამორიცხულია, შანსი არა როგორ უნდა ქანეკა. მაგის ანუ ადისიც კი არიციან საიდან უნდა მოიტანონ ეს ფული? არა, მე მგონი აზარტულ ბიზნესებს დაუბეგრავთ ამბობენ. თბილისი ბანკს დაბეგრავენ ალბათ დიდი აბა. ბანკებს არა, აზარტულ ბიზნესებს. კი, ბანკებს არა, არა. იმიტომ რომ ბანკი პატიოსანი შრომით ნაშოვნი ფულია. მე ვახშეობა კარგია, კი ბატონო. ხო და ნუ აბა თავისთავად ხარ დაბეგრავს. ფარტი კავშირი ხო აღარა აქვს უკვე თბილისისთან და ეგეც არის. ხო და ვთქვა რეჟისტორს რომ შემდეგი სლაიდი გვანახოს და ეს არის აი სხვაობა შევადაროთ უბრალოდ ისედი ლაპარაკობენ ბიზნესებზე და კერძო საკუთრებაზე. აი ლეიბორისტები ხალხზე ლაპარაკობენ. ჩვენ ვიქნებით ქვეყანა სადაც სტრატეგიული ობიექტებიდან შემოსავალს მიიღებს თითოეული ოჯახი. აი ეს მის ადამიანს ხო? მეტი კონკრეტიკა ბატონო შევთუ შეიძლება. ჩვენ ვიქნებით ქვეყანა სადაც მინიმალური ხელფასი არ იქნება 10 ლარზე ნაკლები, საათში 10 ლარზე ნაკლები. კი ბატონო, ეს უკვე კონკრეტული ციფრი რაც მომწონს. ანუ მინიმალური ხელფასი იქნება ქართული ოსტემა თუ აიღებს აი ამას, ჩაუვა ნათელაშვილის ლეიბორისტული პარტიის აი ამ წინასაარჩევნო კამპანიის აი ამ დაუშვათ აი ამ კონკრეტულ დაპირებას თუ აიღებს, აი ძალიან კარგი იქნება. ანუ დღეში 80 ლარი გამოდის მინიმალური ხელფასი. შვენიერია. გადასარევია. კი ბატონო. ბიუს დაამატებ ამაზე განაკვეთურებს ალბათ ესეც გათვლილი იქნება მაინც რომელთა პარტია არის გამის შრომა იქნება ძიმედამავნე პირობებში შრომა იქნება და კი გამოვა ადამიანს ერთი აი ხანდათა დღეს დღევანდელობასთან შედარებით უკეთესი ნამდვილად წინ გადადგული ნაბიჯი იქნება ვიდრე დღეს არის ხო? რა თქმა უნდა ჩვენ ვიქნებით ქვეყანას ასე ადამიანის ჯანმრთელობას და განათლებაზე პასუხისგებლობას აიღებს სახელმწიფო. კი ბატონო, კარგია, იმიტომ რომ დღეს საერთოდ ნუ პასუხისგებლობა დატოვებული, კი ბატონო, უბრალოდ აქაც კონკრეტიკაა საჭირო, რა რას გულისხმობს ეს უფასო ჯანდაცვას, უფასო განათლებას თუ პასუხისგებლობა? ნუ ხო, ინტერპრეტაციის საშუალებას ტოვებს მაინც რა მეტეკ ლეიბორისტებისკენ. კონკრეტიკა აქაც თუ შეიძლება ბატონო შავა და ლეიბორისტებო. ჩვენ ვიქნებით ქვეყანას სადაც გაჭირვების გამო ადამიანს არ მოუწევს ქვეყნის დატოვება. ეს ახლა პოპულისტური უნდა აღიარო. ხო, ნუ რას იზავ? ამისათვის საჭიროა ხო პარლამენტში მოხდეს უმრავლესობით. უმრავლესობით ბოდიშით არ ამგონია რომ მოხდეთ სამწუხაროდ თუ ასაბედნიეროდ. არ ვიცი, მაგრამ ანუ პროგრამაში ნამდვილად ხუთია. ეხლა ველოს და გახარიას პროგრამას ნამდვილად ჩობია. ხუთიანი. კი ბატონო. და იმათან შედარებით ნამდვილად ადამიანებზე მაინც საუბრობენ. ნომერი 10-იანი. 10-იანი.
ადამიანებზე საუბრობენ, ყველაფერს თავი დაანებენ, შრომელ ადამიანს ეს. აი ისევ კიდევ ერთი სლაიდი ისევ ამას და პირდაპირ ჩამოწერილი არის, ანუ ერთადერთი მემარცხენე პარტია საქართველოს ეს ცალსახატყულია, იმიტომ რომ სოციალ-დემოკრატიული პარტია ციყრის კენჭს, მემარცხენე ალიანსი ციყრის კენჭს. Ну, ყობა არა, ურეკ. რამდენად შეგვიძლია ამ შემთხვევაში პატრიოტთა ალიანსი ჩავთვალოთ ეკონომიკურად მემარცხენეობაში თავის დაპირებების გამო? თავის თავს უთვლიან, სხვა ვიცი, მაგრამ ურე აქ რა არის? ჩემი აზრით, ჩალვას აქ პრეტენზიები ამ ხალხთან არ თვლის მემარცხენეობა. ამიტომ თვითონ არის ერთადერთი მემარცხენე საქართველოს. ნამდვილი მარქსისტი. ნამდვილი მარქსისტი არის ჩალვა, სხვა არავინ არ არის მარქსისტი. ამიტომ წერი ერთადერთი მემარცხენე. ნამდვილად. მომხრე ევროპული დემოკრატიული სოციალიზმის. აი ეს ძალიან საინტერესო ევროპული დემოკრატიული სოციალიზმის იდეა, რახან ამას ვუყურებ. ძალიან მაინტერესებს შემდეგ რო სია გამოქვეყნება ლეიბორისტულ პარტიაში, რამდენი მუშა იქნება ნეტა გამსვლელ ათეულში, შვიდეულში. აი მუშა, შრომელი, რომელიც თავის თავს როგორც ნამდვილ ევროპულ დემოკრატიულ სოციალიზმს სჭირდება, წარმოადგენს საკუთარ თავს პარლამენტში რომელიმე მაღაროვნებას. შავა დაიწყებს ადმე მუშაობას, რა პრობლემა რამდენი მეთვით. ადმე დასაქმდება რა და ვიტყვის რომ შრომელი ვარ. კი ბატონო, ხო. ფირსეული მინიმალური სახელფასო ზღვარი. აკაც კონკრეტიკა გვჭირდება ბატონო. Ну, აქ კონკრეტიკა ხა საათი ბატონო. სტრატეგიული ობიექტების წილი ეკუთვნის ხალხს, აქ 51%-ია საუბარი შეგვიძლია, ანუ პროგრამაა რა. კი ბატონო. ანუ ნამდვილად პროგრამაა შეგვიძლია ვთქვა, კანონი ყველასთვის თანასწორი, ეს რა ვიცი რას ნიშნავს საერთოდ. ბიზნესმენი ბიზნესში, პოლიტიკოსი პოლიტიკაში. ამასაც მივესალმები. ანუ ბიზნესმენებს აეკრძალებათ პოლიტიკაში, თუ შეუძლიათ ღაზარაძესავით ჩამოშორდნენ თავის ბიზნესს თავისებურად. და ეს ხა ეგრევე პრინციპში ხა მაშინო ხო ლეიბორისტებსაც მართლა მუშების ჩაწერა მოუწევთ პროგრამაში. მართლა მაინტერესებს. მართლა მოუწევთ ხა ეგ თუ მართლა ეგრეა, მართლა მოუწევთ რომ თვითონაც არ იყვნენ სიაში, მოუწევთ მართლა მუშების არ ჩაწერონ და ეს პოპულისტურია, მაგრამ ეპატიებ ხა 1-2 პოპულისტური განაცხადი მართლა ეპატი, არა, ხუმრობის გარეშე სერიოზულად, აი მართლა ვამბობ. იმასთან შედარებით ჩვენ რაც მოვისმინეთ, რა წავიკითხეთ ხა ლელო, გახარია რომ ქართულოს მე ჯერ არ ვიცით, ამიტომ ურჩევთ რომ გადახედოთ ქართულოს და მე პირადად ურჩევ რომ ლეიბორისტული პარტიის წინასწარ კონსულტაციას გადახედეთ, დაურეკეთ ჩალვას, გიპასუხებთ აუცილებლად და რაღაც აქედან რამდენიმე პუნქტი რო აიღოთ, მოიპაროთ, ხალხი ამას მიესალმება. აღტაცებული შეხვდება და სხვა ოპოზიციურ პარტიებთან შედარებით გავაკრიტიკოთ როცა დადებით. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და რა სხვა ოპოზიციურ პარტიებთან შედარებით მართლა აი ხუმრობის გარეშე არ ვიცი, ანუ ყველაზე კარგი არა ხარვიზები აქვს პოპულისტურია გარკვეულ წილში, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ჯობია. მართ ჩემ პირადი აზრი, შენ შეიძლება არ ვეთახოვე, მაგრამ მართლა ვაუბრო, აი ეს ლეიბორისტების ლევანდელი, რა ქვია, საარჩევნო პროგრამა სხვა ოპოზიციურ პარტიებთან შედარებით ყველაზე კარგია. ახლა უკვე ხო რეჟისორს ხო უკვე ჩვენს გამოგვაჩინოს, ხალხს დავავიწყდებით რაფერები ვარ, რომ ახლა უკვე გადავალთ უკვე ნაცებზე და ნაცების განშტოებებზე. პირველ რიგში ეს იქნება როგორ ქვია, კოალიცია ცვლილებებისთვის. ხო. ახალი, არა, ახალი არა. კოალიცია ცვლილებებისთვის ახალი დროა გირჩი და ხო ხაზა ჯაფარიძის გირჩი. და ასე ხო? მეათე სლაიდი ხო, ჩვენი საარჩევნო პროგრამა არის ყველაფერზე. კამპანიის ეს არის უფრო ეს არის როგორც გითხარით, პროგრამები არ უწერიათ და ამოკრეფილი არის ზოგი ინტერვიუდან, ზოგი სოციალურ ქსელებში გავრცელებული ქარდებით, როგორც ქარდებიდან როგორც ეძახიან, ну საი ამოკრიფეთ როგორმე თქვენამდე მოგვეტანა, ვინ რას გვეუბნება და ჩვენს გვაინტერესებს სხვათა შორის, ანუ მაგალითად თქვენთვის არ გვიშრომია. ჩვენი საარჩევნო პროგრამა არის ყველაფერზე, ამას ამბობს ჯაფარიძე ერთ-ერთ ინტერვიუში, მე მგონი ტაბულასთან. კამპანიის დროს აქცენტი იქნება ოთხ ძირითად მიმართულებაზე. პირველი, ეს არის ქართული ქარტია, რომელზეც ხელი მოვაწერეთ. ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაც დაპირებას რომ გავცემთ და რაღაცაზე ხელს მოვაწერთ, ისევე როგორც თქვით რომ 8 ივლისამდე რაღაც ტიპის კონფიგურაციამდე შევჯერდებოდეთ და ვასრულებთ, მარტო ჩვენ გავაკეთეთ ეს და სხვა არავის გაუკეთებია. ანუ რას გვამადლიან რომ ერთად რომ გადიან საარჩევნო იმაში, რა ვიცი, ანუ ერთ ჯგუფად რომ ოთხ ჯერ თქვა სიტყვა რაღაც. ხო და აი რაღაც უხდება ამათ მართლა, ხო, ანუ რაღაცა ოთხი კაცი რო ოთხი ჯგუფი პოლიტიკური ჯგუფი რო გაერთიანდა და ერთი სიით რო გადის, ეხო გავაკეთებთ და ანუ ყველაფერს გაკეთებთ თუ ამის გამო ამას გვეუბნებია, ხო? ბატონო, საწმენ არგუმენტია კი ბატონო. ქართლში გაწეული ის რეფორმები, რომლებიც გამდინარეობს ევროკომისიის 9 რეკომენდაციიდან, რომ საქართველოს გახსნას მოლაპარაკებები ევროკავშირთან. ნუ ეს რა თქმა უნდა კი ბატონო მივესალმებით. ანუ ეს არის ყველაზე ზურა ჯაფარიძე იყო ერთ-ერთი ტიპი, რომელიც და ეხაც მე მგონი ეძახის
ევროპას კომუნისტურ ბაცილას, ხო? ვიდეო არის, კიდევ ეს ვიდეოც ეს უნდა მოვინიშნოთ, რა ის ეს ვიდეო, რომ სურას ვიდეო, სადაც საუბრობს, აი რასაც ევროკავშირი გვეთქვის, სადაც რასაც სავალუტო ფონდი გვეთქვის, რასაც მსოფლიო ბანკი გვეთქვის, ეგო არაფერი არ უნდა ვაკეთოთ. პირიქით უნდა რეკომენდაციაზე იწევს. ეხლა უნდა შეასრულოს აუცილებლად. ან პირიქით არის რა. მეორე მიმართულება გვექნება ეკონომიკის სწრაფ განვითარებაზე აქცენტი. უნდა მოდეს ეკონომიკის გაორმაგება, რაც შემდგომ საფუძველი იქნება სხვა ცვლილებებისთვის ბიუჯეტთან მიმართებით. როგორ მოხდება ეს ეკონომიკის გაორმაგება, არ ვიცით, ხო? კუპონიზაცია მაგ გავაათმაგებს. შეგვიძლია კუპონიზაცია. შეგვიძლია დაუბეჭდოთ კი ვიცით. ხო, მაგერ ძალიან კარგი იდეა. 15 გამდე 30 მილიარდი მაგრამ უცებ შეგვიძლია 160 მილიარდი დაუბეჭდოთ. ძალიან კარგი იდეა. მიუგნიათ გადარჩენის გეგმისთვის თუ გზისთვის როგორც არის. შემდეგი ნაწილი არის განათლების თემა. ჩვენ გვინდა მოვაწყოთ თანამედროვე განათლების სისტემა, სადაც რამდენიმე აქცენტი არის. ჩვენთვის მნიშვნელოვანი რაც იყო, ახლა ეს აქ თავისთავად არ დაკარგა. აქცენტი კეთდება კერძო საგანმანათლებლო დაწესებულების მაქსიმალურ დერეგულაციაზე. რაც უნდათ, როგორც უნდათ, ისე ასწავლონ ბავშვებს და თავად აირჩევს, რა თქო, ბავშვი. გააგრძელებს შეიძლება საჯარო რაც დარჩება იქ თავისუფალი ბაზრის ელემენტების შემოტანაზე, რაც რათა განათლების ხარისხი მუდმივად უმჯობესდებოდეს და ამას არ სჭირდებოდეს ჩარევა. ანუ საჯარო დარჩება, ეს უკვე კარგია. ანუ სურჩება საჯარო, უბრალოდ რაც დარჩება, ის ძალიან პესიმისტურად ჟღერს. იცი, მე მგონი ცირატოტოვებენ საჯაროს. მიშა სკოლას ვერ დახურავ. ხო უნდა იყოს ის მაინც რა, ვერაზე ეს სკოლა. ხო, რა თქმა უნდა, იულია ლასანია იყიდის და საოჯახო სკოლა იქნება სააკაშვილების, მაგრამ არა, შეიძლება. ბევრი რაღაც მოიქნება შეიძლება, თავარია ბონდობები. ბოლო არის რეგიონების განვითარება. რაც გულისხმობს იმას, რომ ცენტრი არ იყოს ყველაფრის გამკარგავი და მართველი ადგილზე გაჩნდნენ მესაკუთრეები და ადამიანებს გაუჩნდეს სტიმული, რომ ბაზარმა იმუშაოს რეალურად ჩამოყალიბდეს თვითმართველობა ადგილზე. თვითმართველობის იდეას არაფერს არ ეჩქიდა. თვითმართველობის იდეას არაფერს არ ეჩქით, მაგრამ უყურე ძალიან მარტივი რაღაცა გაიპარათ იმისთვის, რომ ბაზარმა იმუშაოსო და ანუ ბაზარმა კი არ უნდა იმუშაოს, ხალხმა უნდა დაიწყოს მუშაობა, სამუშაო ადგილები უნდა გაჩნდეს. ანუ პრინციპულად აცდენილი არიან, ანუ არასწორი მიმართულება, აი არ ვიცი, აი თვალი კაცი რო სწორად ვერ მიყვება და გვერდზე გადადის ხოლმე, აი დაახლოებით ეგრე. ბაზარზე კი არ უნდა იყოს აქცენტირებული ზურა ბატონო თუნიკა თუ რომელიც არის ეს ხო ზურა ზურა ამბობს. ბაზარმა რო იმუშაოს იმაზე კი არ უნდა იყოს აქცენტირებული, უნდა იყოს იმაზე აქცენტირებული, რომ ადამიანები დასაგდნენ და სამუშაო ადგილები გააჩნდეს იმისთვის, რომ ქვეყნიდან არ მოუწიოს ამ ხალხს წასვლა და ეს ამის არჩევნო პროგრამაში გულაპარაკობა ბაზარმა უნდა იმუშაოს, ესეთი პირობები უნდა შექმნათ, ხო? ანუ სხვაობა მართლა ეგ არის, ანუ აი ისევ შევადაროთ, ხო? აი ამათ და ამათი, ხო? აი გეუბნება პირდაპირ ლეიბორისტების რეკლამა გამოიწვია. დიდი მეტრაკა შავა დაგვიკავშირდება და მადლობას გვეტყვის. იმიტომ რომ ღირსები ვართ. ღირსებადო, ანუ აი შევადაროთ, ეს ადამიანი საუბრობს რესურსებზე, ადამიანებზე, ხელფასებზე, რა ვიცი, მინიმალურ ხო განათლებაზე, სტრატეგიულ ობიექტები რო საზრდოს, 50 ხალხის ნაციონალიზაციაზე, ძიდიდრეების. ფაქტობრივად ეს საუბრობს ხო? ადამიანებზე საუბრობს. აქედან საუბრობენ ბაზარზე. ბაზარზე და ბიზნესზე და კერძო ბიზნესზე და კერძო სკოლაზე და კერძო განათლებაზე. იმის თავსხმოთ რომ მე ყია ხმებს ვერ ვიღებთო, გაყალბდაო. ლეიბორისტები? არა, ესენი. ხო, აა, ლეიბორისტებს უფრო დაეჯერებათ. მაგაში. აი, შემდეგ გადავდივართ უკვე თავარზე, ტიტანზე. პოლიტიკის ტიტანი, მე შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება რომ განახოთ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. ძიმე ეკონომიკური პირობების გამო ბევრი წვილი უარსავს ბავშვის გაჩენაზე. ნაციონალური მოძრაობა ყიდა პირველ შვილზე 500 ლარს, მეორე შვილზე 1000 ლარს, მესამე და მომდევნო შვილზე 1500 ლარს. აა, კი ბატონო, აუცილებლად გაიზრდება დემოგრაფიული მაჩვენებელი ესეთი პირობებია. აი, რატო არის ცუდი? ან უბრალოდ თვითონ, ანუ თავისივე პრინციპებს ვინც არიან რო ეწინააღმდეგება, ეგ არის სასაცილო, თორე რატო არის ცუდი ეს მაგალითად? ანუ პოპულისტური კარგი დაპირებაა. არა, ანუ პოპულისტური ადა ზუსტად იმიტომ არის ცუდი რა, ანუ თუ დემოგრაფიის განვითარებაზეა საუბარი, სხვა რაღაცებია საკეთებელი. რა დავწუილმანდეთ ახლა 1500 ლარი რა არის? ხო, არაფერი არ არის, თან ერთჯერადი ალბათ, ეს ხო ახლა ყოველთვიურად მიცემ თუ არის თქვიან ალბათ, ერთჯერადად მისცემენ 1500 ლარს და მორჩე ხა, ერთჯერადად 1500 ლარი რომ მიეცი. მე რა უნდა ხნას იმან, ხო? ანუ დაბალი ანაზღაურება, სამუშაო პირობები. ასე ბავშვი რო გააჩინო სახლს იყიდი.
ხო და აი რეალური იქნებოდა ეხლა მართლა ნახე ნაციონალიზებას რა უნდა რაზე უნდა ილაპარაკო გასაგებია მაგრამ აი რეალური დაპირება იგივე საბინაო პოლიტიკა ხომ მნიშვნელოვანი ანუ ერთ რაღაცა ხო ანუ მაგა მესამეში უცხოობს რაღაცა 8-9 კაცი ხო ანუ მიეც იმის შესაძლებლობა რომ რაღაცა სესხი მიეც სახელმწიფო სესხები უპროცენტო სესხები გზელვადიანის სესხები მიეც აშენ ახლა სახელმწიფო ბანკზე საერთოდ არავინ არ ლაპარაკობს სახელმწიფო ბანკზე ვინ აი ლეიბორისტებს გამორჩათ ხო აი ინდუსტრიალიზაცია გამორჩათ ლეიბორისტებს სახელმწიფო ბანკი გამორჩათ და ნუ რა თქმა უნდა საგადასახადო სისტემები გამორჩათ აი ეს აი სამი რამე გამოჩათ, ხო. განათლება შეეხნენ, ჯანდაცვა შეეხნენ, ოლიგარქიამ და პუტინმა დაიკავა 10 ადგილები და დარჩა. აგარ სამწუხაროა, მაგრამ საერთო სიას შეიძლება შემოგთავაზო ლეიბორის პარტიაში. სიაში ყოფნა, მაგრამ ჩვენ არ გვინდა ნამდვილად. ბატონო და ჩვენთვის უკვე ეს ბოლო სლაიდია და შემდეგ შევეცდებით უკვე რა იქნებოდა კარგი. იმაზე ვისაუბროთ მე და ცოტნე, ეს არის ხუთი პრიორიტეტი, თქოთ ბოლო სლაიდს ვარაოთ. პრიორიტეტები არის ევროკავშირში გაწევრიანება ეს ნაციონალური მოძრაობის ის არის ხო შემოსავლების ზრდა და ხუთიანი თუ აინტერესებს მაყურებელს მოჭრილი ვინ არის თინა ბოკუჩავა შემოსავლების ზრდა პენსიონერების დაცვა პენსიონერები როგორ უნდა დავიცოთ დაცვას დააყენებენ ზაღლებთან ალბათ არ ვიცი ძლიერი ოჯახი და ფასების მონოპოლიის დასრულება ანუ ბაზარში ჩარევაზე ვსაუბრობთ ეხლა ეს კახა აქ არის ამათთან არის ისე ოქრიაშვილი ალბათ აცმშია ხო დიდი ალბათობით და ეს ფასების მონოპოლის დასრულებაზე თანახმა შეიძლება გავიდა ოთახიდან ბოლოს რო წერ აი ეს არის თანახო აუ ეს თუ ჯერ კახას ნანახი არა იქ სერიოზული დაპირისპირება იწოვა მე მგონა სრულობაში ოღონდ ევროკავშირი ანუ არ ვიცი შეიძლება პროგრამები დადონ და პირდაპირ აი აგვიხსნან ევროკავშირში როგორ წევრიანდებიან როგორ აპირებენ რომ ევროკავშირში გაწევრიანდნენ ისე რომ ისტორიას გვერდი აუაროს და პრაქტიკას და ნატოში გაწევრიანების გარეშე ჯერ ევროკავშირში შევიდეთ არ არსებობს პოსტსაბჭოთა არცერთი ქვეყანა არ შესულა ევროკავშირში იქამდე სანამ ნატოს არ მისცა მთლიანი თავისი რა ვიცი ტერიტორია და არ გადაიქცა სამხედრო ბაზად და რო შევიდა მერე რაც ჭირს მაგალითად რუმინეთს ბულგარეთს და დანარჩენებს ეს კიდე ცალკე საკითხია და წარმოსახვით ქვეყნებად რო გადაიქცა მთელი პრიბალტიკა ხო მაგრამ დღეს რა ვინ არის და რა აფერხებს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას? ბიძინა ივანიშვილი. ხო და აი ბიძინა ივანიშვილი რომ დაამარცხებენ და ქართულად ცდებას აი რუსულ მთავრობას, მე და უკვე ტიკა აღარ არის ხშე რასაც საუბრობ ეგ 14 მილიარდი წამო აღარ არის. აი არ არის პრობლემა. თავარია ხა ის რუსული მთავრობა მოიშორო და ევროკავშირში წევრიანდნენ. ძალიან მარტივი გეგმა. მოართულებ რა თუ შეიძლება შემოსავლების გეგმას. შემოსავლების ზრდა როგორ ხდება შემოსავლების ზრდა? შემოსავლების გააჩნია ვის შემოსავლების ზრდაზე აქ საუბარი. ხო, ვიღაცების შემოსავლები ისე ცვლილებებია. ვიღაცების შემოსავალი იზრდება. აკავიც მოკლედ სტატისტიკებს თუ დაუჯერებ, ჩვენ საკმაოდ დიდი ეკონომიკა გვაქვს. ბატონო 2% არის ზრდა ხონდა ხო? 2%-იანი. ხო, ხო, 2%-იანიც დაგქონდა ეკონომიკური ზრდა და ეხა ვიღაცების შემოსავალი გაიზრდება. ამ ჯერა, ეს ამაში მართლები არიან, უბრალოდ აქ მნიშვნელოვანია ვისი. ანუ უბრალო მოსახლეობის, ჩვეულებრივი მშრომელი მოსახლეობის შემოსავლები რომ გაიზრდება. შემოსავლების გადანაწილება რო იყოს, როგორი მაგარი იქნებოდა ამ შემთხვევაში? მაშინ ნაციონალური მოძრაობა არ უნდა იყოს. რატო აი ფასების მონოპოლიის დასრულებას უწერიათ? ო, ანუ ხა დათანხმდა ალბათ, არ ვიცი. პენსიონერების დაცვა. ანუ ამაში ალბათ რას გულის ხომ მე ხა აი ლოგიკურად ხარ შეიძლება არც მოვიდეს შეიძლება მოვიდნენ კიდეც რომ დავპატიოთ წინასაარჩევნოდ ალბათ არ მოვლენ მაგრამ აი პენსიონერების დაცვაში რას გულის ხომ მე და წამლები ალბათ და სოციალური პაკეტები სოციალური დაცვის გარანტიები ეს ის რა არის ორე ჩემი აზრით რა ესე რომ დავაკვირდეთ ხა რა აქვს გამოტანილი რა დაარჩენს აი ევროკავშირი რაც გონიათ რომ მოსახლეობაზე გავლენას იქონებს ევროკავშირში გაწევრიანება შემოსავლები აი სიტყვებს დააკვირდი. პენსიონერები, პენსიონერებზე არის ახახა, პენსიონერებს ყურადღება უნდა მიიქცნენ. მე რას დაწერ მნიშვნელობა აქვს? დაცვა, რაღაცა შენახვა, ანუ არაფერს არ აქვს მნიშვნელობა. თავარი ეს სიტყვა პენსიონერ რო დაინახავს პენსიონერმა, რომ ესე იგი პარტია პენსიონერებზე საუბრობს. ნოტა. ძლიერ ოჯახი ზმაუაგერ წერი არის ოჯახი. ძლიერ ოჯახში, ანუ ალბათ ძლიერ ოჯახში გულისხმობენ ამ დაპირებას, რომ ბავშვების გაჩენაზე ეს გააძლიერებს 1500 ლარი? არის შეიძლება მიშას, არ ვიცი. საკაშვილის გამოცდილებიდან გამომდინარე ალბათ ნუ აქვს ამაზე. აქვს ასომოძრაობის ძლიერი ოჯახის გამოცდილება და რაღაცას მოიფიქრებენ ამაზე, არ არის პრობლემა. ფასების მონოპოლიის დასრულება, ნუ ამაზე აზრის აღარა აქვს საუბარს, აი ცი რა მაინტერესებს ამ შემთხვევაში? დაუშვათ საუბრობენ ევროკავშირში გაწევრიანებაზე, შემოსავლების დაზე, პენსიონერების დაცვაზე. არც ამათ არ უხსენებიათ, არც ხელფასი ამ შემთხვევაში. შემოსავლების ზრდა აბარა არის.
ხელფასები აქვს. რა, კი ბატონო. მოგონთ ვისი არ ვიცით. აქ ეგ არის, კონკრეტე კარ არის, ვის ხელფასების დაზეა საუბარი. მთავარი მიუსი ეგ არის, თორემ შვენიერია შემოსავლების და ყველას უნდა. მაგრამ ვის ხელფასების დასკვირდება ნაციონალური მოძრაობა ვისი ხელფასების ხარჯზე, ასე რომ ვთქვა. აი ეგ არის გაუგებარი, აი ამ კონკრეტულად აი ამ მუხში და საბოლოო ჯამში ხა, აი ძნელა რომ გადავიდეთ შეფასებაზე რა, რაც მინდა პირველ რიგში ანუ მოხევით ხო? კი, ანუ პირველ რიგში მინდა რომ ასე ვთქვა გავითვალისწინოთ აი სიტყვაზე იდეალური რა იქნებოდა ჩვენთვის ამ დემოკრატიული სოციალიზმის მომხრე არის ეგვაზე. ჩავთვალოთ რომ ნუ ყვავს შრომელთა ნამდვილი შრომელთა მუშათა პარტია, რომელიც წარმოადგენს შრომელი ადამიანების ინტერესებს, ხო? ან სხვა ვარიანტში არანაირად და მინდა მაყურებელმა ეს კარგად იცოდეს და თან ჩემ მე არ დამსიზრებია ეს ჩემი აზრი არის, ნებისმიერი კვლევა თუ ნებისმიერი ისტორიული მაგალითი გვეტყვის იმას, რომ სადაც არ არის წარმოდგენილი შრომელი უმრავლესობის ინტერესები, იქ არ არსებობს დემოკრატია და მუდმივად ეს ქვეყანა არის განწირული შიდა კონფლიქტების, ანუ საზოგადოებაში კონფლიქტების, იმიტომ რომ თუ რაღაცა კრიზისში აღმოჩნდა, მაგალითად თუ პენსიონერები აღმოჩნდებიან კრიზისში, ხმეთო დაიფაროს ქართველი პაპები და ბებიები, რა თქმა უნდა, თუ პერსონები აღმოჩნდებიან კრიზისში და სახელმწიფო ვალდებული ხდება, რომ მოახდინოს ინტერვენცია, ანუ ჩარევა და პენსიონერებს რაღაცა მოუმატოს, თუ ეს სახელმწიფო არ წარმოადგენს ყველას როგორც კლასის ინტერესებს, მაშინ ვიღაცას აკლებს, როდესაც აძლევს პენსიონერებს, ხო? ეს იწვევს შიდა საზოგადოებრივ კონფლიქტებს. ზუსტად იგივენაირად და ამას ხშირად იმეორებენ ჩვენი მემარჯვენე პოპულისტები, რომ აი მე რატო უნდა დაუფინანსო სხვის შვილს სწავლა, როდესაც ჩეის გახდება ჩემი შვილის კონკურენტი. ანუ ესე აღიქვამენ სამყაროს, ანუ ჩემი და მისი შვილი რო გაიზრდებიან, ესენი იქნებიან ერთმანეთის კონკურენტები საბაზრო ეკონომიკაში და მე ვალდებული ვარო ჩემი შვილის კონკურენტს მივცე განათლება. ასე ანუ ჩვენი პრობლემა ამ შემთხვევაში და მას ხშირად ვამბობთ ხოლმე, საქართველოს პრობლემა არის ის, რომ არავინ არ როგორც ასეთი ნამდვილად არ წარმოადგენს შრომელი მოსახლეობის ინტერესებს. ყველა ახსენებს რაღაც კონკრეტულ საკითხებს წინა საარჩევნო და ეს გასაკვირი არ არის. პოპულიზმი ზოგადად ახალი ხილი ქართველებისთვის და არც სოფლიოში ეკონომიკურად პოლიტიკისთვის არ არის ახალი ხილი, მაგრამ რეალურად არ არსებობს პარტია. არ არსებობს პარტია, რომელსაც თავად განკარგავენ მუშა ადამიანები, რომელსაც საჭე უპყრია საკუთარი პარტიის, განკარგავენ მთლიანად თავის რესურსებს, როგორც ისინი ჩათვლიან საჭიროდ და როგორც მუშა ადამიანები ისე წარმოადგენენ საკუთარ თავს და არ არიან დამოკიდებული მაგალითად მილიონერ ლეიბორისტზე, რომ მათი სატკივარი ახსენოს. ლეიბორისტებს შევეშვათ, ისო კახავ ქრეშოზე ვისაუბრეთ. სიმპათიები თორე განწყობილი დღეს აი ამ აღიარებ, აგერ ვამბობ, რომ ხმას ვერ მივცი, რა თქმა უნდა. ბევრი მიზეზი და გამო, მაგრამ სიმპათიები ნამდვილად არ განწყობილი, იმიტომ რომ აი მართლა ყველაზე ახლოს იყო იმ რაღაცა პროგრამასთან, აი რომელიც შეიძლება რომ აი მომწონებოდა რა, მართლა აი რაღაცა კონკრეტული პროგრამა, აი ყველაზე ახლოს იყო იდგა ლეიბორისტების პროგრამა ა მსგავს ასეთ პროგრამასთან, რაც ნახეთ, ნუ შეიძლება სხვა პარტიების ძალი, რომელიც ჩვენ მის გამო არ ვნახეთ, რომ შეიძლება მათ ნაკლები შანსი აქვთ ბარიერის გადალახვის და ამიტომ ეხა ფორმატიც თან გადაცემის არის, მთელ 27 პარტია არის და ყველას ვერ მივიხილავდით, რა თქმა უნდა. და ქართულიოსთან ნუ ნახოთ, ქართულიოსთანაც როგორი წინასაარჩევნო პროგრამა იქნება 1 ოქტომბერს წარმოადგენენ, უბრალოდ კიდევ ერთხელ ურჩევდი რომ გაიხსნა ლეიბორისტული პარტიის აი ამ წინასაარჩევნო პროგრამას. მინდა რომ ცოტათი მაგაზე რაღაც ვისპეკულიროთ, რას ელოდები ქართული ოცნების პროგრამიდან ამ შემთხვევაში. ნუ ერთი ვიცით რომ ღირსებით, კეთილდღეობით და როგორ მესამე? კეთილდღეობით, ღირსებით, კეთილდღეობით, შვიდობით. შვიდობით ევროპისკენ, კი ბატონო, ეს ერთი. აი რას ელოდები, რას ეტყვის ქართული ოცნება მაგალითად? ნუ ისე ბაზარში მდგომ ბებოს გარე მოვაჭრეს, ანუ რა უსახკაროს, რომელიც თქვენ ვახსენეთ, ხო? ანუ რას შესთავაზებს, რას ელოდები შენი აზრით? ხო, არ ვიცი, ხა ველოდები ნაკლებად ის არის, ანუ რა უნდა შესთავაზოს დაახლოებით, მოკლე, ანუ ჩემი აზრით რა უნდა შესთავაზოს, ეგ შემიძლია ვთქვა. აი ესენი ამას შესთავაზებენ თუ არა, ეგ სხვა საკითხია, მაგრამ აი უნდა შესთავაზონ რეალური დაპირებები, ანუ რეალურ დაპირებებში გულისხმობ იმას, რომ აი როგორც შემოსავლების ზრდა და უშო ნაციონალურ მოძრაობას აქვს,
არა, ანუ ამაზე ვსაუბრობ. ვსაუბრობ იმაზე, რომ აი დაუშვათ როგორც იგივე ლეიბორისტულ პარტიას აქვს რაღაცა მინიმალური სახელმწიფო ზღვარი საათში 10 ლარი თუნდაც, ხო? დაუშვათ, ანუ ეს არის კონკრეტული დაპირება, რომელიც განხორციელების შემთხვევაში ძალიან ბევრი მშრომელი ადამიანისთვის იქნება რაღაცა აი დამატებითი შემოსავლის წყაროთ, რა თქმა უნდა, სტიმული წყაროთ და რაღაცა გაუმჯობესებს ყოფას, ხო? და ანუ მსგავსი ტიპის შეთავაზები განათლების მიმართულებით აუცილებელია ჩარევა, იმიტომ რომ კატასტროფული მდგომარეობა ჯერ ესეთი ძვირი განათლების სისტემა არის, გაუმართავი განათლების სისტემა არის, იქ განათლება რასაც აძლევს არის უხარისხო და ცუდი განათლება, ხო? საჭიროა ჯანდაცვის მიმართულებით რეფორმა, იმიტომ რომ რაც ახლა ჯანდაცვაში ხდება, ხო? ეს არის რა ქვია, სახელმწიფო ხალხის ფული, ჩვენი ჯიბიდან აღებული ფულებით დიდრდება ვიღაცა კახაო ქრიაშვილები ისევ რა, ანუ ჩვენგან იღებს სახელმწიფო ფულს და აძლევს კახაო ქრიაშვილს უდებს ჯიბეში და აი ესეც არასწორი და მანკერი პრაქტიკაა და უნდა შეიცვალოს, ხო? ნუ სააფთიაქო და ფარმაცევტული მიმართულები და ასე შემდეგ და შემდეგ, ხო? უბრალოდ ერთი რაც არის, ხო, ანუ როდესაც აი ქართულმა ოცნებამ დაანონსა კი არა და გამოაცხადა რაღაცა არასამთავრობოების დაფინანსებაზე, ხო? ანუ და ამბობს რომ ჩვენ აი უცხოური დაფინანსების საპირწონედ, საიდანაც რაღაცა უცხოურ ეს ხო თანხდებით ყოა რომ ვიღაცა რო ფულს სირთის, შენ მის ინტერესებს ატარებ, ხო? შეიძლება შენ ინტერესებიც იქ იყოს რაღაცა, ხო, კონკრეტული რაღაც. მეორე, აი კონკრეტული სიკეთე რაღაცა გააკეთო, მის გასაგებია ეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ემსახურები იმას, ვინც ფულს სიხდის, ხო? აქედან გამომდინარე, აი ამ უცხოური ქვეყნების ინტერესების გამტარიო ორგანიზაციების საპირწონედ შექმნით ქართულ არასამთავრობო სექტორს, რომელიც სახელმწიფოსგან დაფინანსდება და გაატარებს ქართული სახელმწიფოსთვის სახელმწიფოს ინტერესებს, ხო? ნუ ეხლა გასაგებია სპეკულაციისაგან იყო, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია როგორ შეიძლება მთავრობისგან ფინანსდებოდეს, ანუ ამას ედავებოდნენ ქართულ ოცნებას და არასდა ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ფინანსდება პენტაგონიდან. ხო, USAID-ი, ხო, ანუ სხვა რამე რა გონია თქვენ, რომ ის არის რამე, არ ვიცი, ანუ ვინ გაფინანსებს, ანუ ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც დღეს ფინანსდება დასავლეთისგან და დასავლეთის მას შორის ფინანსდება სახელმწიფო ფულით, ხო? აქედან გამომდინარე, ანუ საჭირო არის ქართული ოცნება უნდა შეეშვას აი ამ რაღაცა ღირსებით ევროპისკენ საუბარს და აქედან გამომდინარე ადამიანებს უნდა აჩვენოს, აი მე რაც ვისურვებდი და რა იქნებოდა კარგი. ის ცრუ დაპირებ ცრუ პროპაგანდა, რაზეც საუბრობს პროევროპული ოპოზიცია, რომ აი ესა ევროკავშირის გაწევრიანება ეს კეთილდღეობაა უკვე. ანუ ნაციონალური მოძრაობის მთელი ის ხო ეგ არის. ქართული ოცნება ევროპისკენ არ მიდის, ამიტომ სიღარიბეა. ნაციონალური მოძრაობა ევროპისკენ მიდის, ამიტომ კეთილდღეობა, ხო? ანუ ქართულმა ოცნებამ უნდა დადოს გეგმა, მათ შორის ეკონომიკური გეგმაც, რომ აი ევროკავშირის წევრობის გარეშე როგორ შეგვიძლია ჩვენ გამდიდეთ და როგორ შეგვიძლია ჩვენ შევქმნათ მდიდარი ეკონომიკა, ანუ იმ შესაძლებლობით, იმ რესურსებით, რა ჩვენ გაგვაჩნია, იმ რაღაც ახალი გეოპოლიტიკური რეალიების გათვალისწინებით, იგივე ჩინეთთან ურთიერთობის როლიდან წვლილი მნიშვნელოვანი უნდა იყოს აი ამ საკითხში და უნდა შეიქმნას სახელმწიფო ხედვა, სახელმწიფოს გეგმა, რა როგორი ქვეყანა გვჭირდება, რა ქვეყანა გვჭირდება და როგორ შეიძლება აი ამ ქვეყნის მშენებლობა. ანუ თუ ეს მსგავსი გეგმა იქნება, რომელიც აი არ ვიცი, აი ხელშესახების შედეგის მომტანი უნდა იყოს რიგითი ქართველი შრომელი ადამიანის ოჯახისთვის და ამ შრომელი ადამიანისთვის, ხო? სხვა შემთხვევაში, ანუ არ ვიცი, ხა ქართული ოცნება ალბათ ამ არჩევნებს არ წააგებს, აქვს იმდენი მხარდაჭერა, რომ არჩევნები არ წააგოს, მაგრამ ანუ ძალიან იმასთან შედარებით რა მხარდაჭერას მათ ჰქონდა, ნუ ეს გასაგები ხა 12 წელი ხელშეკრულებაში და ეს მხარდაჭერა ეცემა, მაგრამ ძალიან შედარებით დავარდილია მისი მხარდაჭერა და მხარდაჭერა დავარდილი არა იმის გამო, აი საგარეო პოლიტიკის, არა იმის გამო, რომ რაღაცა ევროკავშირიდან ვიღაცა ჩამოდის აქ და რაღაცა, ანუ ამაში პირიქით ერთადერთი რაშიც შეიძლება ადამიანი ხარც უჭედეს ქართულ ოცნებას არის ეს. მაგრამ მათ შორის ჩვენ სამშობლო. მათ შორის ჩვენს, კი ბატონო, მაგრამ აი ის ანტისახალხო, ანტისოციალური პოლიტიკა რაც დღემდე აქვთ, ხო? თან ანუ არ ვიცი ხა იციან, არ იციან, რა უწერიათ, ხო, თავიანთ პროგრამაში, რომ არიან მემარცხენე ცენტრისტული პარტია. კი ბატონო, და მინიმალური ხელფასი ჯერ კიდევ 20 ლარია თუ? მინიმალური ხელფასი 20 ლარია. თან არ ვიცი. აი ეგეც ხო ოქსიმორონი მარტო აქ თუ მოხდება ალბათ საქართველოში, რომ მემარცხენე ცენტრისტული პარტია ქართული ოცნება და ყველა პრემიერ-მინისტრი მემარცხენე ყავდა, ყველა აი გიორგი ახარია ბიზნეს ომბუდსმენი იყო, ხო ახსენეთ უკვე. კი ბატონო. ანუ ჩვენ ველოდებით ამ შემთხვევაში რომ ეს მეორე სერია ასე თქვა ამ გადაცემის იქნება
როდესაც ქართული ოცნება უკვე დადებს თავის პროგრამას და შევეცდებით ქართული ოცნების პროგრამა გარვიხილოთ უბრალოდ იგივენაირად, გავაკრიტიკოთ. ნახოთ რა შეიძლება. ბოდიში ძა კომენტარი ძალიან საინტერესო უნდა თქვა რა. ხაზარაძეზეა რა 1000 ლარი პენსია ხელფასი არ აქვს 1000 ლარი თბილისის თანამშრომლებს, თბილისის მაგის თანამშრომლებსო და იბატონო აი თუ სესხი გასცა ბევრი მაშინ შეიძლება პროცესები დაუგროვდეს 999-ამდე 1000 მაინც ვერ გადასწრება არ არსებობს ჩვენ უნდა დარი ანუ იმიტომ მინდა და წამკითხა რომ ძალიან კარგად არის სწორი მიგნება არა მართლა კი ბატონო მოკლედ დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვ და შეგახსენებთ რომ ჩვენ განვიხილავდით პარტიები პარტიების პროგრამებს რომლებსაც ასე თუ ისე გაქვს შანსი რომ გადალახონ ბარიერი ანუ რას პირდებიან, როდის მოვლენ, რომ როდესაც პარლამენტში შევლენ, რა პროგრამებზე დაიწყებენ საუბარს. თუმცა ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ წინა არჩევნებზე ზუსტად იგივენაირი თითქმის პოპულიზმი იყო, მაგრამ შემდეგ, რა ვიცი, მე არც ერთი კანონ პროექტი არ მახსოვს მინიმალურ ხელფასზე შეტანიან, არც ერთი კანონ პროექტი არ მახსოვს, როგორც თვითონ ამბობენ, როგორ ამბობენ, რომელიც შემოსავლებს გაზრდიდა. შემოსავლებს გაზრდიდა. ესეთი ან რომელიც პენსიონერებს დაიცავდა. ან რომელიც ძლიერ ოჯახს შექმნიდა. ხა ამ ფასების მონოპოლიას დაასრულებდა. ეს საერთოდ ახალია, რაც მოძრაობას ეს არეკადრებოდა. ხა უქრიაშვილის მოფიქრება ჩემი ასრით. შენ არეთა არეთა ხომ შეიძლება ოთახიდან იყო გასული, მაგრამ მე მგონია რომ ხა უქრიაშვილმა ჩააწერინა ეს ბოლო მეხუთე ისა პუნქტი. დარწმუნებული ვარ. მოკლედ შეგახსენებთ რომ ჩვენი თანაწამყვანი დღეს იყო ცოტნე მარგია სოციალისტური პლატფორმიდან და დღეს განვიხილავდით პოლიტიკური პარტიების პროგრამებს, რაც მოვიძიეთ, რაც შევძლებთ რომ მოგვეციებინა, ეს არ არის სრული პროგრამები, შეიძლება შეიცვალოს ასევე, არიფიქროთ რომ საბოლოო პროგრამებია და ნამდვილად დღევანდელ ჩვენს გადაცემაში გამარჯვებული არის ლეიბორისტული პარტია. ცალსახად და უდავოდ და აი 2000-ზე არის. კი, კახარია ლელო, ნაციონალური მოძრაობა ჩანსი არ დაუტოვა. ამ ხალხის მე ისე რას ვისურვებდი, იცი? ის ხალხი, ვინც აი გახარიას უნდა მისცეს ხმა ლელოს და ნაციონალურ მოძრაობას, აი ლეიბორისტულ პარტიას თუ მისცემს ხმას, მე ვერ მივცემთ. აი ის ხალხი თუ მისცემს, ძალიან გამიხარდება მართლა. იმიტომ რომ აი იქ თინა ბოკუჩავას და აი ლევან ხაბიშვილის ყოფნას ამ ერთი ორი შრომელი როგორ უნდა ხდება ხა ლეიბორისტული პარტიის საპარლამენტო სიაში და მოხდება და არწმუნებული ვარ ხა ერთი ორი შრომელი მოხდება და თინა ბოკუჩავას და ლევან ხაბიშვილის ყოფნაზე იგი ერთი ორი შრომელის ყოფნა და შალვა ნათელაშვილის ყოფნა მირჩევნია პირადად, ჩემი პირადი დამოკიდებულება სუბიექტურ გავერთობით მაინც. რა თქმა უნდა. მოკლედ დიდი მადლობა ყურადღებისთვის და კარგად ზანდებოდეთ.